მაყურებლებს, რომლებიც ამ ვიდეო ეთერს პირდაპირ ნახავენ ტრანსლაციით, ან ადამიანები, რომლებიც მოგვიანებით შემოგვერთდებიან და გაიგონებენ ჩვენს სიტყვას, რომელიც საქართველოში ეხება პოლიტიკურ ვითარებას და ეკონომიკურ ვითარებას, ასევე თემას უსაფრთხოების საკითხის. ირგვლივ ძალიან დაძაბულია, მძიმეა ეს მაჟორი, ფონი ძალიან აგრესიულია და ისევ მე ჩემს ტრადიციულად ჩემს სტუმართან ბატონ გოჩავეთ რიაკობთან ერთად შევეცდები ეს გეოპოლიტიკური, ეკონომიკური თუ უსაფრთხოების თემები როგორც ში და ისე საგარეო განვიხილო. ბატონი გოჩა, როგორც მოგეხსენებათ, ამერიკაში ცხოვრობს უკვე წლებია, მე საფრანგეთში ვიმყოფები. ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის კოლაბორაციის დამსახურებით ვარ პოლიტიკური დევნილი, თუმცა ჩვენი გული ჩვენ სამშობლოში ცხოვრობს და დღეს ჩვენ მშობლიურ ენაზე ვაცოცხლებთ ჩვენს გულს და ვესაუბრებით ჩვენს მოსახლეობას. მოგესალმებით ბატონო გოჩა. მოგესალმებით ბატონ დავით, მადლობა დაბგენისთვის. ნუ ემიგრანტის შეხედრით ეგ არის, რომ უნდა ვიფიქროთ სამშობლოზე, სხვა გზა არ არის. ეს ერთადერთ სამშობლო ჩვენ ეგ გაგვაჩნია. რა თქმა უნდა, 2.8 მილიონი ემიგრანტია ბატონო გოჩა, უკვე ამათი მანკიერი პოლიტიკის გამო დევნილი სამშობლოდან სხვადასხვა მოტივებით, ასე რომ არც პირველები ვართ და არც უკანასკნელები. ტკივილი ხო გულში რჩება ეს ყვარსად არ მიდის. რა თქმა უნდა, ეს უბრალოდ ჩვენი სამწუხარო რეალობა რაც ბოლო 30 წელი მიმდინარეობს საქართველოში, ესეთი ახალგაზრდა ვიყავი, რომელიც დაბრუნდა საქართველოში 23 წლის და მაშინაც ფიქრობდით, რომ რაღაცა უნდა შეცვლილიყო, რომ ერთი 15 წელიწადში უკვე გამართული სისტემა უნდა ყოფილიყო, მაგრამ გავიდა, რამდენი წელი გავიდა, ფაქტიურად 25 წელი გავიდა და ისე ვიქავთ რეალებს. ისე ისეთი მდგომ, ანუ როგორც იყო ადამიანის წინაშე მდგარი ერთადერთი ამოცანა, რომ თავი გადაერჩინა, თავის გადარჩენაზე, ფიზიკურ გადარჩენაზე, მაგრამ ელემენტარული რომ პურის ფული ჰქონოდა და ყავადაელია მაინც ან ერთი ფენოვანი ხაჭაპური შეეჭამა დღის განმავლობაში, ეს იყო ყველაზე დიდი მიღწევა. ისევი პრობლემა არის ადამიანის წინაშე, ვინც საქართველოში ცხოვრობს ახლა. და იძულებულები არიან, რომ იმიგრაციაში წავიდნენ, ან ემიგრაციაში მყოფი ახლობელზე, ამშობელზე იყოს დამოკიდებული, იმიტომ რომ სხვა ალტერნატივას სახელმწიფო არ თავაზობს, ან ვერ თავაზობს. და ეხლა მეორე მხარეა კიდე, ბატონ დავით, რა არის სახელმწიფო და ხელისუფლების წყარო რა არის, ისევ ხალხი არის. გამოვიდა, რომ ყველაზე ჭკვიანი ადამიანები გავიდნენ ქვეყნიდან და ბანდიტები და დეგენერატები შეუდგნენ იმას ქვეყნის მართვას და გაუნათლებლები ამასთან ერთად, ყველა ერთად. Ну 90% მაინც. ამ შემთხვევაში შედეგი სახეზე არის. მაგიტომ ისევ ჩვენ თავს უნდა დავაბრალოთ, რომ მივეცით უფლება ასეთ დეგენერატებს, რომ ემართათ ქვეყანა ამ ძლების მანძილზე. ეს ბუნებრივად მოხდა, იმიტომ რომ ჩვენი ხმა არაფერს არ ჭკეტავს ასეთი მიდგომით. ჩვენ არავინ გვეკითხება ასეთი მიდგომით. ამ დროს ჩვენ გვეკითხება ყველაფერი. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენგან არის წასული მაღლა თანამდებობაზე ასეთი იდიოტები, დეგენერატები და კრიმინალები. ბატონო ბოჩა, მე სხვადასხვაშორის მაგაში ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ მე მგონი ჩვენ არავინ არ შეგვეკითხა იქ რომ იდიოდნენ და უბრალოდ უზურპაცია გააკეთეს ამ ძალაუფლების, რასაც ქვია სახელისუფლებო ძალაუფლების ხელში აღება და სამწუხაროდ ხალხი დიდი ხანია იგნორირებულია და ძალიან გავს ამათ მიერ შედგენილი კონსტიტუცია, სხვადასხვა ქვე ნორმატიული აქტები და ასე შემდეგ. ჯორჯ ორუელის ცხოველების ფერმაში ასახულ სიუჟეტს, სადაც ღორები, წარმართავი კასტა ფარდულის უკან წელენ კანონებს, რომლებიც ღორებისთვის იგივე არ არის, რაც სხვა ცხოველებისთვის. და მე ახლა ამას შეიძლება სიტყვათა ქარაგმით რაღაცნაირად ვალამაზებ, ან რაღაცნაირად მეღიმება, მაგრამ ეს სასაცილო უკვე არ ხდება, როდესაც ემიგრაციაში უფრო მეტი ქართველია, ვიდრე ლამი საქართველოში. და კი, ეგრეა. უკვე ფაქტიურად დაეწევა ეს მონაცემები ერთმანეთს და არავინ ამაზე პასუხისმგებლობას არ იღებს,
და ყველაზე მეტი გულსატკენი რაც არის ეს საარჩევნო კამპანია სიცრუის შემცველი თავიდან ბოლომდე ყალბი არათუ იცვლება არათუ ცდილობენ ისინი თუნდაც შენიღბონ თავიანთი სიყალბე რა თუნდაც უკეთესად რო შენიღბონ საკუთარი სიყალბე არამედ იმ დონეზე გათავხედებულები არიან ხალხის განეიტრალებით ხალხის აზრზე მოუსვლელობით ასე ვიტყვი ხალხის ინდიფერენტულობით რო პირდაპირ იმ ერთადერთ ტოჩკაში მოგაცრავად ამ რუსული სიტყვით იმ ერთადერთ წერილში ისევ ტენიან და ტენიან და ტენიან ამ თავიანთ სისაზღვრეს ტყუილების სახით და რა ვიცი შედეგი ამ ყველაფრის იქნება ბოლოს და ბოლოს სუვერენიტეტის მოსპობა იმიტომ როცა არმია არ აკავს მაშინ სხვა ქვეყნის არმია გიპყრობს როდესაც ეკონომიკა არ აკაკ მაშინ მოდის და სხვა აკეთებს შენთან ბიზნეს და აკარგი კატაკავთ ბატონო კოჩა. მოდეშეთას ფელიქსა მოვიდა ნადირობიდან ახლა და ეს ბოდეშოდის და იმ ისე მომრავდა საქართველოში ვირთხები არ იქნებოდა ურიგო თუ გააგზავნიდით პოსტი. ო ეს ნადირობს ხოლმე მაპაციეთ. მართალს ვზანეთ ბაზონ დავით მართალს ვზანეთ სამწუხაროდ საერთოდ ერთი ის არის კიდევ ერთი აღსანიშნავი რომ ჩვენ დავკარგეთ, აი საქართველოში დავკარგეთ, მოსახლეობამ დაკარგა ეს რისი ბრალია, ეს პროპაგანდის ბრალია, ტელევიზიების აღვირახსნელობის, რომელიც სააკაშვილის დროს დაიწყო, თუ რა იყო. თავისებო გათა, ნუ როგორიცა თითქის ის ხდიდა ხორჩი გვეჯდა რომ აი რაღაცა გვტყიოდა ჩვენი ქვეყანა გვტყიოდა იქ სადღაც ხდებოდა ესე იგი ეს მეც მეხებოდა მიგეთ აი ხდება რაღაც მოხდა აფხაზეთში რაღაცა ის მეც მეხებოდა ვალდებული ვარ რაღაც მორალური ვალდებულებაც ჰქონდა რომ რაღაცა მოგვემოქმედებინა ეხლა რაც არ ხდება რაც არ უნდა ხდებოდეს სამწუხაროდ ვერ ხედავ იმას რომ აი მოქალაქეები აი უკვე გადავიდნენ ცოტა აგრესიულ ნაბიჯებზე საკუთარი ხელისუფლების მიმართ. რომ ხელისუფლება მოიქცეს როგორც წესი და რიგია, ეს არ ჩანს. და ეს მუხტი არის გასული ქვეყნიდან. და დარჩა მარტო პატარა მუხტი. და სამწუხაროა ეგა რომ აი ეს გათავისუფლება გამჯდარი არ არის ჩვენ საზოგადოებაში მთელი საქართველოს პრობლემა. ო, ყველა ძირითადად განსაკუთრებით კი ძახიან ახალგაზრდა თაობა, მაგრამ ახალგაზრდა თაობაში მაგალითად უკვე ჩანერგილია, რომ ჯარში სამსახური ეს არის, ну, როგორ ვითხრათ, მონობა. ქვეყნის სამსახური ეს არის, ну, რაღაცა სისულელე. ფულის კეთება ეს არის, რაც თავარი და რაც მნიშვნელოვანია. და მეტი არაფერი რო არ არის ამას ამის იქით, რომ უმეტესობას არანაგულებს არა. აი ეს კატეგორიაც უკვე არის ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ ჩამოყალიბებული. მაგრამ მე მინდა უფრო ალტერნატიული რეალობა შემოგთავაზოთ. თქვენ აი ის რეალური პრობლემა, რას თქვით ახლა, რომ აი ეს ჩანერგილი არის თაობებში, რომ ჯარში სამსახური ესე. გეთანხმებით სულიად, მაგრამ ახლა დამიკავშირდა ერთ-ერთი ევროპული ქვეყნიდან ჩვენი ემიგრანტი სამხედრო ნაომარი აფხაზეთში, ნაომარი აგ 2008 წელში რაც მომიქონდა და მანამდე ცხიმაში. სამი ომის ვეტერანია კაცი. და აი ძალიან მოკლედ რო გაგცეთ პასუხი და მე ანალიზი გავაკეთოთ ამაზე. უფრო სწორად პასუხი კი არ უნდა გაგცეთ, უნდა შემოვაგებო თქვენს მიერ ნათქვამ რეალობას, უფრო სერიოზული არგუმენტი რა. რაც ხდება мотиваტორი ალბათ იმისი, რომ საზოგადოების უფრო ახალგაზრდა თაობის ცნობიერებაში მოკლან სამშობლოს მიმართ სამსახურის ეს ყველაზე ურთულესი ფორმა, რასაც ქვია შეერაღებულ ძალებში მსახური. ნუ ესე იგი, ჩამოთვალე რომ სამი ომის ვეტერანია რა. მეუღლე ყავდა დაავადებული. მეუღლეს მკურნალობაზე უარი უთხრა სახელმწიფო. ვერ მკურნალებთ. პლუს ამას სამაჩაბლოდან დევნილია ეს ბიჭი. მეუღლე გარდაიცვალა, გესმით? დარჩა სამი შვილი. ამ ყველაფერზე ინერვიულა და მიიღო ინფარქტი ჯარში და ეგრეთ წოდებული დაბრაკვა გაუკეთეს და მოაწერიეს ხელი ისეთ, რომ თითქოს პრეტენზიები არ ქონდა, არაფერი არ ქონდა და ყველანაირი
იმის გარეშე, რა ქვია, კომპენსაციის გარეშე, რაც სრულად შეუთავსებელი არის სახელმწიფოსთვის, ასე მოექცეს თავის ჯარისკაცს, გამოაგდეს კაცი, მოიშორეს, დაიბადეს ხელები და დარჩა კაცი გაუბედურებული, დაღუპული მეუღლე, სახელმწიფო არც მის საქმეში ჩადგა მედიატორად, არც მეუღლე გადაურჩინა, დარჩა სამ უბოლ ბავშვთან ერთად მამაკაცი და თანაც ტოლვილი და თანაც სამი ომის ვეტერანი. ნუ ახლა რამდენი შტრიხი უნდა გავაკეთო ყველაფერ ამასთან მიმართებაში და გახდა ბოლოს დევნილი როგორც თითოეული ჩვენგანი და მოგეხსენება და წლები თავისა შვებაში. ახლა რა, რატო გიყვებით ყველაფერ ამას რა? ახლა ეს ბავშვები მისი საქართველოში ცხოვრობენ. მოგეხსენება ძალიან რთულია. წახვიდე ოჯახის გაერთიანება მოახდინო, კაც რამდენი წვალება გინდა ემიგრაციაში. და მიადგნენ, აი შეიქმნენ ეს ბავშვები უკვე სრულწლოვანი და ეუბნებიან, რომ ჯარში წამოდი. ახლა როგორ გინდა სახელმწიფო მიადგე ასეთ კაცს, კაცის ოჯახს, რომელიც ჯერ როგორც ტოლვილი ისე გადააგდო, მერე როგორც მოქალაქე ისე გადააგდა და ცოლი მოუკარი. მერე თვითონ გაწირა შეარაღებულ ძალებში ნამსახური კაცი, ნაომარი კაცი, ყველა მისიაში შენი სამშობლოს გვერდზე მდგომი და მერე გინდა მიადგე მის შვილს და უთხრა, მოდი შენ ჯარში წამოდი. როცა აი ეს ბავშვი უყურებს აი ამ ხელა უბედურებას და კიდე უყურებს იმას, რომ იმ ლელა ჩიქოვანის შვილი, იმ იმის შვილი, რა ქვია, სესიაშვილის შვილი, იმ სააკაშვილის შვილი, იმ ივანიშვილის შვილი ჯარში არ მსახურობს. გესმით? ანუ თქვენ როგორ მოიქცეოდით იმ ცნობიერება თქვენი როგორი იქნებოდა იმ 18 წლის ბავშვის ადგილზე და გაამტყუნებდი შენ იმ ბავშვს თუ არა, რომ სურვილი არა აქვს ასეთ სახელმწიფოს ემსახუროს? რა თქმა უნდა, აქ ორი ის არის პრობლემა, რაში არის, რომ საქართველოში საერთოდ ერთი რომ იქიდან დავიწყოთ, რომ სამხედრო პატრიოტული აღმზრდელობით მუშაობა არ მიდის მთელ ქვეყანაში, იმიტომ რომ არავინ არ არის მაგის ჩამტარებელი და სახელმწიფო ამას ინიცირებას არ უკეთებს. პირველი აქედან იწყება, იმიტომ რომ სკოლებში არ მიდის მუშაობა, ოჯახებშიც ნაკლები მუშ, ნუ ოჯახებში ახლა ყველას თავისი ისაა, რა ქვია, პრობლემები და ნუ შეიძლება არც ხელოდეს მაგას, რომ განიხილონ აი სამხედრო ან პატრიოტული საკითხები, როცა უამრავი პრობლემა არის. მაგრამ სახელმწიფო უნდა იყოს დაინტერესებული, რომ აღიზარდოს ახალი თაობა, აღიზარდოს მომავალი პატრიოტი თაობა. აღიზარდოს ადამიანები და შემდეგ უნდა ჩაანაცვლოს იმ ადამიანმა, იმ ადამიანებმა, ამ ახალგაზრდა თაობამ, ის ადამიანები, რომლებიც არიან რომლებიც უნდა უკვე წავიდნენ, რომლებსაც უნდა სტიოდეს გული. ეხლა როდესაც თქვენ ამბობთ, რომ ოფიცერი იყო ალბათ, ნუ მნიშვნელობა არ აქვს სამხედრო მოსამსახურეს, მეუღლეს, ასეთი დაავადება, ასეთი ისა, ეხლა მეც მქონდა ეგეთი სიტუაცია, ოღონდ მაშინ დედაჩემი იყო ცუდად და მაშინ რაც შეეძლო სასაზღვრო დეპარტამენტს მეხმარებოდა, რაც შეეძლო, შესაძლებლობები კიდე შეზღუდული იყო მაშინ, მაგრამ ექიმთან მისვლა ან ტომოგრაფიის გადაღება ან რაღაცა პატარ-პატარა ფილმია, რომელიც საკმაოდ დიდი იყო ჩემთვის, ის თანხები მაგაში მეხმარებოდა, არა თანხით, არამედ რომ მისულიყავით ჰოსპიტალში ექიმთან ან რაღაცა გაგვეულო კონსულტაციები ან რაღაცა დანიშნულება მიეცათ და მაშინ რაღაცა კიდე არსებობდა. სააკაშვილის დროს, როდესაც უცბად მოხდა ზემოფენის, ისა რა ქვია, მთლიანად, ანუ გაწმენდა მთლიანად სისტემის, 8000 ოფიცერი იყო გაშვებული და ზემდეგი გამოცდილი. ესე იგი, მე შემდეგ მოვიდა თაობა, რომელებიცაც ეს როგორ გითხრათ, ახალგაზრდული ხის სიხისტე და დამოკიდებულება, მე ვარ უფროსი და მე ესე იგი ჭკვიანი ვარ და შენახარ უმცროსი და შენახარ სულელი, ეს გამჯდა, გაუჯდათ მთელი ამ პერიოდის მანძილზე. და შემდეგ მოხდა ისე, რომ ეს მისიებში წასვლა, ეს მაიმუნობები, რომლებიც დაინერგა უკვე და ამას უკვე აღვირახეს ნილობა, არავინ არ აკონტროლებდა, არავინ არ ჩადიოდა. ეს ადამიანები დღესაც მანდარიან და ასეთ ადამიანებს
ისენი ოფიცრები არ არიან ხოლმე დავით. ისენი სამხედრო მოსამსახურეებიც არ არიან. ისენი არიან აი დროის ფაქტორმა რომ მოიტანა, რომ აი სხვაგან არც არიყო აღარაფერი და ნუ იქ რაღაცა ორი კაპიკი ხელფასი ექნებოდა და იქ შეეტენდნენ და მათ არა აქვს ეს განცდა რომ შენი ჯარისკაცი შენზე გვერდზე მდგომი, მნიშვნელობა არ აქვს შენ ოფიცერი ხარ თუ გენერალი. ომში გვერდი გვერდ უნდა იდგეთ და მტერზე ბრძოდეთ. და ერთმანეთს უნდა დაეხმაროს. ხო და მაგნაერი ხალხია ზუსტად მერე იმ მიტინგების დროს თავში რო ურტყამენ დუბინგებს ერთს მეორეს და რო უგლეჯენ და პასუხისმგებლობას რო ვერ იღებენ და ის რო გადაგვარება მიდის სახელმწიფო სახელმწიფოს არ დავს ჯარი ჯარ დავს და ანახლა ნუ მაგაზე ლაპარაკი მე ვფიქრობ რომ ძალიან შორს წაგუყვანს მაგრამ იცით რა არის მე ალბათ ვფიქრობ რომ თანასწორობა აი მაგალითად საფრანგეთში როცა ვცხოვრობთ ჩვენ ყველამ ვიცით მნიშვნელობა არა აქვს ამაში ემიგრანტი ხარ მოქალაქე ხარ თუ ვინცა ხარო ამ ქვეყანას აქვს დევიზი თავისი სახელმწიფოებრიობის რა და ერთადერთი დევიზი იმ სამთაგან არის თანასწორობა ნუ ანუ მე რატო ბრუნდები ახლა შეიძლება ფრანგული და ქართული მენტალიტეტი და სახელმწიფო განსხვავებული იყოს მაგრამ თუ ჩვენ გვინდა ევროპული სახელმწიფო და არა ისე ხა ეს რო ყირია თბილისის ქუჩებში ჩვენი გზა ევროპისკენ არის და მზავრები საღაცა იმაში ქორწილში არ იმღერებს და ესე დონეზე არ შეიძლება დაიყვანო ევროპული ინტერესებისა და ღირებულებებისადმი სწრაფვა თანასწორობა არ ნიშნავს იმას მაგალითად კაცი კაცთან რო დაწვა და იმაზე ილაპარაკო თანასწორობა არის ის როდესაც აბსოლუტურად ყველანაირი რესურსის არ მქონეს შვილი და მინისტრის შვილი ერთად ხვდებიან ერთ ქვედანაყოფში ჯარში. ეს არის იგივე სოციალური კიბეც და აქ უკვე ერი და საზოგადოება ერთიანდება მიუხედავად თავისი ფინანსური შესაძლებლობების. თუ რა თქმა უნდა, აქ არის რეალური თანასწორობა. თანასწორობა არის ის, რომელსაც არა აქვს მნიშვნელობა ადამიანის განათლებას. როდესაც ეს ადამიანები საერო საქმეში ერთად დგებიან ერთ წინახაზზე. აი ეს არის რეალური თანასწორობა და თუ ეს ბერკეტი მოშლილია სახელმწიფოში მოქალაქეების თანაგრძნობისაგან, იგე? მაშინ რა ვიცი, მაშინ გამოდის რომ ევროპული ღირებულებები, ამერიკული დემოკრატია მხოლოდ და მხოლოდ სიტყვებია და საქმე არის უფრო მძიმე ვიდრე საბჭოთა კავშირში იყო. ანუ ცუდი და ნეგატიური და სიტყვები იცოცხლე შენი ჭირიმე სიტყვებით ყველაფერს ამ ეხლა გეტყვით ბატონო თანასწორობა კი ეს შეიძლება კონსტიტუციაშიც მაიწეროს კონცერია კიდევაც ალბათ თანასწორობა რა არის ეს არის რომ შენ აგვაქვს ერთნაირი უფლება სიცოცხლის უფლება პირველ რიგში განათლების მიღების უფლება უფლება იყო ნუ რო არ იყო დაჩაგრული კანონის მიერ ასვის მიერ მაგის უფლება უნდა კონდეს ეს არის საწყისი უფლებები ხო ელემენტარული აქ ამერიკაში რო იყრიან მზე თანამრად ანათებს ყველას თავზე ხო და შესაბამისად ყველას ერთნაირი უფლება უნდა კონდეს სამზისხივის მიღების მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში რა როგორ ჩამოყალიბდა ამ წლების მანძილზე ობიექტური მიზეზის გამო არა იმიტომ რომ კონკრეტულად რაღაცა კონკრეტული პირია დამნაშავე გარემო გეოპოლიტიკური სიტუაციის გამო სადაც ჩვენ ვართ ჩვენ ვერ გავიგეთ სად ვართ ჩვენ ვერ გავიგეთ რა გვაქვს ჩვენ ვერ გავიგეთ სად მივდივართ შესაბამისად არ ვიცოდით როგორ უნდა არც გამოცდილება ჰქონდათ დამოუკიდებელი სახელმწიფოს მართვის აი იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დროს კი იყო საქართველოს როგორც რესპუბლიკა და ვითომ სამინისტროები და ვითომ ისა მაგრამ ის იყო იმპერიის ქვეშ და არაგებდა პასუხს არც საგარეო პოლიტიკაზე, არც თავდაცვაზე, არც ისა მარტო როგორც ასე ვთქვათ, ეწეოდა ყოველდღიურ მართვას, წესრიგს და მეტი არაფერი. მაგრამ როგორც კი მივიღეთ დამოუკიდებლობა და როგორც კი გაიხსნა გზები და შეიცვალა გეოპოლიტიკური ვითარება, ჩვენ დავკარგეთ ყველაფერი. ჩვენ გავანადგურეთ ყველაფერი. ანდერ თონდა თქვენ ინტერვიუ წინა ადამიანთან რომელმაც მოყვა ერთი ელემენტი და ეგეთი ელემენტი კიდე გეტყვით ეგ იყო 31-11 ქარხანაშიც ეგ იყო სატანკო ქარხანაში მე რაც ვიცი სატანკო ქარხანაში მუშაობდი მე 9 თვე მუშად 99-90 წელს მოსკოვის პროსპექტზე არა კი მე მუშად დაიწყე ჩემი კარიერა დაიწყო ჩვეულებრივი რიგითი მუშავიყავი
16 წლის ვიყავი და მუშაობდი 7 საათი დღეში. მიხდიდან ხელფასშეულებრივოს ის იყო მეშვიდე ცეხი იყო ასეთი, იქ ახლა როგორ მეშვიდე ცეხში, აი როგორც პატარა სამშენებლო სარემონტო ასე ვთქვათ რა, ტანკებს კი არ ვაკეთებდით იმას, შენობა ნაგებობი თურმე და ინგრეოდა გაკასკეთებელი იყო ვაკეთებდით. და აი მან დაიწყე მუშაობა, ხო ხედავდი რა იყო შიგნით. და მე ხო მე რო ჩამოვედი მეშობულებით სასწავლებლიდან რო ნახე რა იყო, უკვე აღარაფერი აღარ იყო. მე უკვე 93 წელს ჯერ კიდე რუსები მართავდნენ, რუსები მანდიდან გავიდნენ 98 წელს უარჩდებ. არა, არა. 2000 წელს უკვე მემსახურობდი მაგბაზაზე, ზუსტად მაგბაზაზე, მინდა გითხრა და იქ ფაქტიურად მისი ფუნქცია იცით რა იყო? მისი ფუნქცია იყო ის, როგორ დაეჭრა ჯარტი, ტანკები როგორ დაეჭრა ჯარტი და გაეყიდა. არა მარტო ტანკები, მან დაზგები იყო კარგი, მან შემოდიოდა და რემონტდებოდა ტანკები ავღანეთიდან, მაშინ ავღანეთის ომი იყო 99 წელს კიდე და ყველა ფერი დაზგი დანადგარები კარგი იყო და სპეციალისტები იყვნენ და ნუ შესაბამისად მე რა მოხდა, გაჩერდა ყველა ფერი. უბრალოდ ეხლა აღარავინ გააკონტროლა მე და მე კორუფციამ თავისი ქნა ასე თქვა, გაიტანეს და გაიტანეს რაც კი შეეძლო და ფაქტიურად ჩვენ ცარიელა კადრები დაგვიწოვეს იქა, ხო? მაგრამ ვისი დახმარება და ვისი ისა რუსებს არაფერი არ გაუკეთებიათ, არაფერი არ გაუტანიათ, ქართულ მხარესთან შეუთანხმებლად როიცოდეთ. გამორიცხული იყო შესაბამისად ყველაფერი რაც გაიტანეს და რაც გააკეთეს, ხო ქართულ მხარესთან შეთანხმებულად ყველაფერი ორგანიზებული. ვის როგორანაირად უკვე წარშული პლევარების საქმეა ეს. მაგრამ ჩვენ როიტყვიან აი ეს რო არ დავკარგოთ ესა, ჩვენ მაი მაშინ ვერ გავერკვიეთ სამიყავით, ვერ გავერკვიეთ რა გვინდოდა. რა მაშინ აღმახსოვს ირაკლი წერეთელმა წარმოადგენა ჩვენ ნატოში უნდა შევიდეთ და ავიამზილები მოვთხოვოთ ამერიკას ჩვენი ფლოტის. ასეთი წინადადებაც კი იყო. ეხლა კი სასაცილოდ ჟღერს, მაგრამ მაშინ ძალიან სერიოზულად მიდიოდა მსჯელობა. ხო და აი არ ვიცოდით, მოკლედ რა ვთქვა. მოხდა ესე რომ ადამიანები მოხდა ომი გარე ფაქტორებიდან გამომდინარე. ნუ რა ვის ნუ ეგონება რომ ეხლა ჩვენთან 9 აპრილს ჩატარდა მიტინგები და მოსკოვში შედა და დაიშალა საბჭოთა კავშირი, საქართველოსთან დაიწყო რუევა. აი ეგრე არ არის. საბჭოთა კავშირი დაინგრა მოსკოვში. მათ რუსებმა გადაწყვიტეს რომ დაენგრიათ და დაანგრიეს. ნუ ელცინის თამადობი და მთელი მისი ასე ვთქვათ კრიმინალური დაჯგუფების რომელიც დღემდე მართავს იქ. ხო და მათ დაშალეს საბჭოთა კავშირი, მაგრამ ჩვენთან მე ეს რაც მოხდა, ეს ომი თბილისის ომი, მე ეს ოსეთში, ეს შემდეგ ეს აფხაზეთის ტერიტორიაზე ის რაც მოხდა, ეს იყო უკვე დაგეგმილი კარგად განხორციელებული აქტი და ასევე ჩვენი უტვინობის ბრალი. შესაბამისად ამან გამოიწვია მოსახლეობის ასე ვთქვათ ნელ-ნელა გადინება. ჯერ არა ქართული მოსახლეობის პირველი, რომელიც არასწორი პოლიტიკა მიდიოდა მაშინ, უგადმოცემით ვიცი ოფოვიცი, რომ ასეთი მდგომარეობა ქონდა. და შემდეგ, როდესაც მოხდა ეს ბრძოლები, ეს ომები, ეს დაიქცა ქვეყანა, ხალხსასაზღვრო ქონ გავიდა უკვე ვისაც რაღაცა შესაძლებლობა ქონდა, დაიწყო გადინება. ვერადა მოსახლეობა გაღატაკდა, განსაკუთრებით კუპონის შემოღების დროს. ვერაც აიძახეს, რომ კუპონმა ეს მითონ დამოუკიდებლო გაგვიტკიცა. პირიქით, კუპონმა გააღატაკა მოსახლეობა. და აი ეს მარგინალები და ისინი ვიციყვნენ, ვინც გაიტანეს მილიონობით, გადაახურდავეს დოლარებში და მე მოიპარეს ფული პირდაპირ ამ სიტუაციაშიშველობით. ამან გააღატაკა მთელი მოსახლეობა. ჩვენთან ვერ ჩამოყალიბდა საშუალო ფენა ბატონო და ეგ გენერალს. საშუალო დამოუკიდებელი ფენა ადამიანების, რომელიც დამოუკიდებლად აზროვნებს, მას აინტერესებს ყველაფერი. პატეშორის ხვალე როგორი იქნება, ხვალე მას როგორი ექნება განათლება მის ბავშვს, როგორი ექნება მას რაღაცა მომენტები, კანონები როგორი იქნება, რომელსაც ვერანაირ ზეწოლას ვერ გაუკეთებს, ვერანაირ საფრთხეს და მთელი ეს იგივე საფრანგეთში, იგივე გერმანიაში, იგივე ამერიკაში, მთელი ეს სისტემა დგას საშუალო ფენაზე. დამოუკიდებლად მოაზროვნე განათლებულ ადამიანებზე. და გოჩა, რა მინდა რომ თქვენ კუპონები ახსენეთ და შეიძლება სასაცილოდ უყურებს რა თქმა უნდა ამ თემას. რიგითი ადამიანები სახელმწიფო მილიონები მილიონერები გახალ თავიდან
მე მახსოვს კუპონის სკიდვის უნარიანობა ძალიან მაღალი იყო, ეს დაგეგმილი იყო წინასწარ ამხელაბლეფი და შემდეგ უკვე გაუფასურდა განსაკუთრებით ძალიან, მაგრამ ამავდროულად რა მინდა იცით რომ თქვა, აი კუპონზე მაგალითად დღეს რო სახალხო დამცველად გვიზის იოსელიანი, მამამისმა კუპონებზე იყიდა მცხეთაში ელექტროჰესი. რომელიც მარტო ეგ არა ეს, მეური მილიონებს შოულობს და ეს ხალხი მერე ასე შემთხვევით კი არ ხდებიან თანამდებობის პირები, ისინი რაღაცა გარიგების მონაწილეები არიან, ისინი ჩართული არიან ხალხის ზარცვის ფერხულში უკვე წლებია ოჯახებით და უკვე აი ამ ყველაფერმა მიიღო ფეოდალური სახე, იმიტომ რომ ქვეყანაში არ არსებობს ეროვნული პოლიტიკა, ეროვნული სოციალური პოლიტიკა არ არსებობს, თქვენ სწორად აღნიშნეთ შუაფენის თანადგომის პოლიტიკა არ არსებობს, არ არსებობს სახელმწიფოს თანამონაწილეობა მოქალაქის კეთილდღეობის ხანგრძლივ და სტრატეგიულ დაგეგმარებაში და ნუ როდესაც ეს პოლიტიკა არ არსებობს, უცებ აღმოჩნდებიან ხაზარაძეები, უცებ აღმოჩნდებიან, მე ყველაფერს თავის სახელს აქმევ რა, ეს საზღარი ბანკები, აქეთ საქართველოს ბანკი, იქით იმ კრედიტ ბანკი, ამ კრედიტ ბანკი და ჩდება ჩვენ სოციალურ ყოფასთან შეუსაბამო საურავები და რაღაცა პროცენტები ენით აღუწერელი, რაც პირდაპირ კრიმინალურად ატყავებს ჩვენს ხარიბ და დაუცველ საზოგადოებას. და დაუცველს არა მარტო იმიდან, რომ ვთქვათ, რომ სახელმწიფო უნდა იდგეს, მის გვერდს კი უნდა იდგეს, მაგრამ ფსიქოლოგიურად, ცნობიერებითად, გონებითად, ეკონომიურად და ბევრი მიმართულებებია დაცვის. სახელმწიფო არ იმყოფება არცერთი გამოწვევის პასუხად, გარდა იმისა, რომ ხელისუფალი რომ მოდის, დგება, ჯდება ჯიპში, იხურავს კარებს, იცვამს კოსტუმს, გამოდის პარლამენტში, იცის, რომ უნდა ჩაატაროს თავისი რეჩი და მერე ვხედავთ იმ რეალობას, რომ 10000 ლარს იღებს თვითონ ხელფას და პენსიონერს აქვს 200 ლარი. აი ასეთი უფსკულის წინაშე ვდგებით, ბატონო გოჩა. მე ზუსტად მესმის, ეხლა თქვენ ლაპარაკობთ, მაგრამ ბევრი დასვამს ამ კითხვას. კონკრეტულად რა? კონკრეტულად, აი კონკრეტულად ეს. როდესაც სახელმწიფო არ დგას მის მაგივრად, უკვე გადაცმული ქურდები ძარცვავენ და აღატაკებენ მოსახლეობას. და სამაგიეროდ ისპობა ხალხი, ისპობა მოსახლეობა და რჩება მხოლოდ დაწინაურებული კასტა, და რჩება მხოლოდ ელექტორატი და ფეოდალები და ფეოდალების შვილები და ფეოდალური წყობა, თუ არ იცით ბატონებო, გადაშალეთ ისტორია და შეხედეთ, რომ ხელისუფლება და ძალაუფლება არა ხალხით ირჩევა ფეოდალიზმისთვის, არამედ გადადის ნათესაობით, სისხლით და გვარონაობით. ეს არც მონარქია. კი, ახლა აქ აი ახლა მაგიტომ მომწყავს და მაპატიებ რომ დავით ამას ახლა გავიყვან, რომ არ შემიშალოს ხელი 2-3. ძალიან მოგაიეთ. მაპატიეთ ერთ ახლავე. არა და არ დამიჯერა, კაცო, იმდენი ვირთხა უყურებს ახლა უშიშროების სამინისტრო და ნამლაი, რომ მადლი იყო ის კატა ხო აქ. პოლიციის რომ გარფილდი ასე აი მაგრამ კი ესე გეტყვით ბატონო დავით ესე კატა ეს კატა არის მისი სახელი გვარი არის ფელიქს კაროლოვიჩ კოტელმანი პასპორტით ანა მისი პასპორტი უფრო ძლიერია ნებისმიერი ქვეყნის პასპორტთან შედარებით მე ხუმრობით ვამბობ ა მართალს ამბობ ბატონო დავით ეხლა საშუალო ფენა რო არ შეიქმნა და ეს საშუალო ფენა ფაქტიურად რომელსაც უნდა წარმოეშვა ადამიანებს, განათლებულს, პროფესიონალებს, ყველა გასულია, გავიდა ქვეყნიდან, ვერ შეიქმნა და დარჩა მოსახლეობა არის გაღატაკებული, 700000-ამდე არის რა ქვია, ნუ ან შემწეობაზე დგას, ან შემწეობაზე ლოდება ადამიანი. 400000 პენსიონერი არის. მერე იქ ბავშვები და ის, ანუ ვიღა დარჩა? დარჩა მარტო პატარა რაღაც 2-3% ელიტა, რომელსაც უკავია ხელისუფლება, ყველა ფულადი პატოკები, ასე ვთქვათ, როგორც ხართ, გზავნიან, როგორ არის შენადენები ქვეყანაში, კანალები და შემდეგ რა გამოდის? მათ კარგად არიან, არაფრის ცვლილება არ უნდათ, მოსახლეობა რომელიც გაღატაკებულია, იზოლებულია, რომ
დაკნინებულ მდგომარეობაში იყოს ყოველთვის და წლების მანძილზე უკვე მას გამოუმუშავდება ისეთი მოსახლეობაში, ადამიანში გამოუმუშავდება ისე, რომ მე რა შემიძლია, უიმედობა, ნიჰილიზმი. ხო, და ვეღარ იმაშრება და ამით სარგებლობენ და მე გეუბნება შენ რა პენსია არის, პენსია კაც ომი გინდა? აი მე რო არ ვიყო, აი ომი უარესი იქნება, უარეს მდგომარეობაში იქნებოდი. ეს არის რასაც ქართული ოცნება ხადაგებს დღეს. და მეორე მხარეზე არის ოპოზიცია, რომელიც გაიძახის, რომ გამიში მარსზე უნდა გავფრინდე. და ეხლა მიდი და აირჩიე, რომელი გინდა. მეორე მხარეზე, რომელიც ჩამოუყალიბებელი ეკონომიკური ხედვები აქვს, თუ პირველ მხარეზე, რომელიცაც ფეხებზე კიდია შენი მოსახლეობაც, მარტო თვითონ იყოს კარგად. და ასრულებენ ისენის გარე დავალებებს. გაიძახიან ევრო ვითომ ეროვნულ რაღაცას აკეთებენ. ანუ გოჩა, რომელიმე პოლიტიკური პარტიისგან თუ მოგისმენიათ წინა საარჩევნო გეგმა, რომელიც არათუ საერთოდ იქნებოდა, სადაც რეალური რო ყოფილიყო. აი მე მაგასაც ესეთი ვერ მოვისმინე. გარდა იმისა, რომ პენსია 1000 ლარი და რაღაცა ალადინის ღაფრები რა, წარმოუდგენელი შეფასებელი. ჩვენ რა თქმა უნდა, აქ მუშაობა 1000 ლარი კი არა, შეიძლება 3000 ლარიც იყოს, რა პრობლემა არის? საქართველოს შესაძლებელია. ოღონდ აქამდე უნდა მიხვიდე, ჯერ ეკონომიკა უნდა ამოქმედო. ეკონომიკა რა არის ეს? შენ თუ წარმოება არ ქმნი, შენ თუ არ აკეთებ ადგილზე არ ქმნი სამუშაო, რა ქვია, სამუშაო ადგილებს არ ქმნი ადამიანებმა, რომ იმუშრომონ და მიიღონ მინიმალური ანაზღაურება იმდენი მაინც, რომ საკუთარი თავი და საკუთარი თავი შეინახონ თვის განმავლობაში მაინც. მე არ მომბრ რო ეხლა დაიქცეს და მაშინ მანქანა იყიდოს და ამერიკაში კი შეიძლება 1-2-3 თვის ხელფასი იყიდო მანქანა ნახმარი, ან კიდევ ერთ წელიწადი იმუშაო და ახალი მანქანა იყიდო. მაგრამ რაღაცა ელემენტარულ დონეზე ადამიანს რომ მინიმალური ჰქონდეს, ვთქვათ 25 ლარი საათში ანაზღაურება, აი ეს უკვე რაღაცა არის. არის შესაძლებელი, არის შესაძლებელი. მე ხოლმე გეტყვით, მაგრამ წარმოებები უნდა შექმნა. უნდა დააფასო შენი ადამიანი, უნდა დააფასო შენი გლეხი, უნდა დააფასო შენი მასწავლებელიც, შენი პოლიციელიც, სამხედროც, ყველა შენი ადამიანი, შენი თანამოქალაქე უნდა დააფასო. პირველ რიგში. და შენ თუ არაფასებს შენ თანამოქალაქეს და სთავაზობ უცხოელებს და მეზობელ ქვეყნებს მონებს და იმით ამაყობ, რომ აი უვიზო გაქვს და ეხლა წახვალ და შეიძლება იმუშაო მონურად ევროპაში ან რუსეთში, ეხლა გაიხსნა რუსეთიც, ხო? აი ეს არის ეს არის დიდი მიღწევა, თუ ეს არის დანაშაული შენი ქვეყნის წინაშე, შენი ხალხის წინაშე. შენ პირიქით, რომ შენ ცდილობდე შექმნა სისტემა და ინდუსტრიალიზაცია მოახდინო იმ დარგების, რაც შეიძლება განვითარდეს საქართველოში, აი თუნდაც სოფლის მეურნეობა რა. ეს შეხედე თურქეთში როგორ არის, შეფშურდება. სახელმწიფო მონაწილეობს პირდაპირ მთლიანად თელ პროცესში. შენ მარტო როგორც გლეხს, მარტო ერთადერთი ის აქვს, რომ მოიყვანო და ჩააბარო. და სახელმწიფო გეხმარება. და ბალანსებული შენ ამას უნდა დაგეგმო. უნდა საფინანსო საკრედიტო სისტემა დახვეწო ამ მიმართულებით. უნდა შექმნა რეზერვები, ზოგი იტყვის, რომ აი 5 მილიარდი უნდა იმას. ციფრები კი კარგი არის, მაგრამ რატო 5-6 მილიარდი? რატო არ შეიძლება თქვა 10 მილიარდი ან 1 მილიარდი? მაგაზე პასუხი არ აქვს, იმიტომ გათვლები არ არის ბატონობად. იმიტომ გათვლებს უნდა დიდი შრომა. თავდა სამინისტროებში, რომლებიც ახლა მუშაობენ, ადრე სხვათაშორის 2015-16 წელს გამომიგზავნეს აქ ეკონომიკის სამინისტროდან კარგი პროექტი, მაგალითად გონიეს პროექტი, ჟამშენიერი პროექტი იყო, მაგრამ ეს პროექტი დასაბუთებული იყო ერთ-ერთი წამყვანი ბრიტანული კომპანიის მიერ. ხო, და ეს სამყარო ბრიტანული კომპანია ძალიან იმაზეა, რა ქვია, აი ნუ პროფესიონალურად გააკეთა ეს ყველაფერი. ხო, და სახელმწიფოში რო შეხედან ის ჭვიანები, რატო არ აიღეს და ეს გამოცდილება, თუ როგორ გააკეთეს იმათ, გადაიღოთ და სხვა დარგებიც თვითონ განევითარებინა სარკისებულად, ხო? მაგას ხომ მოფიქრება უნდა, მაგრამ ეს არ გაკეთდა, ან ვერ გაკეთდა, ან არ ეყოფინათ გამოცდილება, არც ცოდნა. აი ეს არის მაგის პრობლემა, მეტი არაფერი.
და როცა ეს ყველაფერი არ არის შესაბამისად არაფერის არ იქნება. ვერაფერს ვერ ასწრე. მე დავხარჯე იყვიან ახლა მოს თქვა ოცნების ხალხი იყვი ჩვენ დავხარჯეთ მილიარდები სოფლის მეურნეობაში. შედეგი რა არის თორე? შეგიძლია ტრილიონის დახარჯა. შედეგი თუ არა აქვს რა მნიშვნელობა აქვს რამდენს ხარჯავ? ესე იგი არასწორად ხარჯავ, არასწორად გეგმავ, არასწორად აკეთებ. აქედან მოდის ფერი არ კეთდება, ვერაფერი ვერ კეთდება და ხალხი ვერ გზნობს იმ ციფრებს, რასაც ასე აჟღერებენ საქართველოს თავრობაში. იმიტომ რომ კი მაღლა მიდის ყველაფერი, მაგრამ ჩვენ რა, რაც მაღლა მიდის, მით მეტი გაედინება საქართველოსთან, მართლა უნდა ვიცით. მაგას ხო მეორე მხარეს არავინ არ ამბობს, ხო, მეორე მხარეს. აი წარმოიდგინეთ, რომ თქვენ როგორც ემიგრანტი ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, აგზავნით 100 ევრო სახში და 90 ევრო ისევ გაედინება ან თურქეთის ან რუსეთის ეკონომიკაში, ან ევროპის ეკონომიკაში. ხო და საქართველოს იცით რა არის? ფაქტი ერთია. კი, გეთანხმებით. ფაქტი ესეთი შეუქცევადი მომენტია, იმიტომ რომ დღეს საქართველოს ტრუსიქს ვერ აწარმოებს საქართველოს მოქალაქეს რო ჩააცვას. აა რამდენად იყო არის ამის შესაძლებლობები და რამდენად ვაკეთებდით ჩვენ ამას თუნდაც საბჭოთა კავშირის პერიოდში, ყველა მიცის რომ ამის რესურსი იყო და არა მარტო ამას კი არა მძიმე მეტალურგიით დასრულებული ჩვენ შეგვეძლო წარმოება. რატო ვერ მივედით, რატო განადგურდა, ეს კიდე სხვა თემებია, მაგრამ რადონის მატყუ არა უნდა იყო როგორც ხელისუფალი, რომ გამოხვიდე და მიუნხაუზენს აჯობო სიცრუის თქმაში და საკუთარი ღარიბი მოსახლეობა დაარწმუნო იმაში, რომ დღეს თურმე ჩვენ საფრანგეთზე ძლიერი ეკონომიკა გვაქვს. და ის რომ ჩვენი ეკონომიკა თურმე განვითარდა უფრო ძლიერად ვიდრე გერმანიის, ვიდრე საფრანგეთის და ვიდრე იტალიის ეკონომიკა. მე არ ვიცი ამას, ის ვიცი ვინ ამბობს, კი ღარიბაშვილი, მაგრამ ვინ იჯერებს ამას? Ну თუ ის ხალხურებივით რომ იყავთ, ბატონო გოჩა. მე მესმის, რომ ახლა კაც უჭირს და არა აქვს შესაძლებლობა და ბოლოს და ბოლოს ყველაფერზეა ხელის მომწერი, ოღონდ სახში პურის ლუკმა მიიტანოს, მაგრამ იმის შეგნებაც ხო უნდა კონდეს, პასუხის მგებლობა ხო უნდა კონდეს იმ ქართველ კაცს, რომ ხვალდა ზეგ მის შვილს მოუწევს ამ ტყუილებში ცხოვრება. რეზისტენციის ნულოვანი უნარი. ეს ტყუილი როგორც დავადება, ისე ჭამს დღეს ქართულ საზოგადოებას. იცი რა, შენ შეიძლება არ მოგწონდეს ევროპული და ამერიკული ქვეყნების ბევრი რამე. გასაგებია, ჩვენ ეროვნული ცნობიერება გვაქვს და ჩვენ ერთს შეიძლება ბევრი რამე მივიღოთ, ბევრი რამე არ მივიღოთ სხვისთვის, მაგრამ არსებობს მათემატიკა და სხვათაშორის არა უმაღლესი, არამედ ჩვეულებრივი არითმეტიკა, რომელიც არ გაპატიებს შენ ტყუილს იმ ციფრებში. იმიტომ რომ მათემატიკა ზუსტი მეცნიერებაა და როდესაც ასე უხეშად ატყუებ შენ გაღატაკებულ მომსპარ მოსახლეობას, რომ თანშკაცშია უყურებ რა და იცი რომ იქ ვინც გიდგას ძალით არის მოყვანილი და აჯერებ რომ საფრანგეთზე ძლიერ ეკონომიკაში ცხოვრობს. რო ის კაცი იქედან რო წავა, თურმე სახელმწიფო ჩაერევა მის სოციალურ დაზღვევაში, მის სამედიცინო დაზღვევაში, მის უზრუნველყოფაში, გაათანაბრებს მის უმუშევრობას ადამიანის ნორმასთან, საცხოვრებელ ნორმასთან. ჩვენ არა გვაქვს ისეთი ფინანსური ინსტიტუტები, რომელიც მოქალაქის ცხოვრებას მიუხედავად მისი დასაქმებისა აიყვანს შესაბამის სტანდარტზე, რასაც ცხოვრება უკვეთავს გამოწვევების მიხედვით. ამაზე არავინ არ ლაპარაკობს, ბატონო გოჩა. დღეს მე ვისმენ გამოდიან, იცით? აი როგორი მომენტია ის, არ მინდა ხა ამათ სახელები ვახსენო და უბრალოდ მინდა რომ, მაგრამ ვერ გავექცევი რა. ილონ მასკზე ლაპარაკობენ კაცო და ილონ მასკს თურმე სუპერძიზა გამოუშვია და აი ამას უყვებიან ამომრჩევეს დღეს საქართველოში და ახალგაზრდებს. და არავინ არ უყვება იმას ამერიკაში როგორ მუშაობს სოციალური დაცვის სისტემა, არავინ არ უყვება იმას ევროპაში როგორ მუშაობს სოციალური დაცვის სისტემა, რა სიკეთეები აქვს ევროპას მის მოქალაქეებისთვის, ამას არავინ არ უყვება, მარტო ეფემერებით არის ეს ყველაფერი შექმნილი. რა დათანხმებით, ახლა გეტყვი პირველია და პირველი საერთოდ ნებისმიერ ქვეყანაში. Ну, არის ახლა ქვეყნები მაგალითად კიდევ ახლა როგორც აფრიკაში ჩამოუყენებელი ფეოდალიზმი და ის რო არის ატამანები და ისინი რომ მართავენ, რა ქვია, მეფეები ჯერ კიდე პრეზიდენტები ქვია. არის ეგეთი ქვეყნებიც, მაგრამ ჩვენ ახლა საქართველოს და სხვანაირად განვითარდი და სხვა
ესე თქვა სხვა წარსულის მქონე ქვეყანა ვარ და სხვა წარსულის მქონე ხალხი ვარ. შესაბამისად ჩვენ სხვადასხვა ქვეყნის იმებს ვერ მოვარგებთ. ჩვენ ნებისმიერი ქვეყნის საერთოდ მთავარი რესურსი არის ადამიანი. ადამიანი, რომელიც ქმნის რაღაც დოულას საკუთარი ოჯახისთვის, საკუთარი ქვეყნისთვის, შესაბამისად. და ჩვენ ამ ადამიანებს არ ვუპირებით. ანუ მე ვამბობ ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლებას კი არა, ნუ სახელმწიფოს, ასეთ სახელმწიფოს არ შეუძლია ადამიანზე ზრუნვა. რატო? იმიტომ რომ საქართველოში შექმნილია ველური კაპიტალიზმი მთლიანად. ველური კაპიტალიზმია ეგ, რაც ხდება საქართველოში, პატარა ეს სოციალური ელემენტებით, რომ რაი დახმარებებს ხო გავცემთ. 30 ლარი ეს არის დიდი დახმარება თურმე. 20 ლარი პენსიაზე დათი ეს არის თურმე დიდი დახმარება და ის რომ 16 ლარი ღირს ერთი ეს რა ქვია ზეთი და საშინელი 30-40%-ით მაღალი ფასებია ტეხასთან შედარებით პროდუქტებზე, ვამბობ. და იმ ხარისსაც არ ვამბობ, რა ხარისხი არის და როგორი ხარისხი არის იმ პროდუქტებზე, მაგაზე აღარ ვამბობ. რა არც არავინ რო არ ამოწმებს. რაშჭამს ხალხი, რასაკეთებს, რა ის არის, ანუ ხარისხის და სტანდარტები რო არ გაგვაჩნია. აი მაგა აი რო არაფერი არ არის, ეს არის ველური კაპიტალიზმი. ველური კაპიტალიზმი კიდე ეს საქართველოს თავრობა და საქართველოს საზოგადოება ემსგავსება, ეხლა უბრალოდ დროში რო გადავიტანო რაღაც კალიფორნია მე-19 საუკუნის შუარი იმაში რა ქვია, რა ქვია, შუა წლებში. აუ ვესტერნებში ხო, აი ეგრე. დამოკიდებული ერთი განსხვავებით, რომ ეხლა იმითა თოფებით აკლავენ ერთმანეთს. სწორედ დანარჩენი ყველაფერი ზედ არის. მე მაგ ეკონომიკური კუთხით ფესკული. პოლიტიკოსები იტყუებიან, რომ ინდა მოიტყუონ. ბიზნესმენები აკეთებენ, რაც შეუძლიათ მაქსიმალური. ტრამპის papa იყო ეგეთი. მაგიტომაც აი ეს ჩვენივრად არიან მოწყობილები, მაგრამ ველური კაპიტალიზმი ჩვენთან ეს არ 21 საუკუნეში შეგვიძლია აღვკვეთოთ. რო ამას უნდა სწორი მიდგომა და გათვლა და მაგის ხალხიც არის, სპეციალისტებიც არიან. მაგას უნდა მოინდომოს სახელმწიფო ამ შემთხვევაში, როდესაც ერთ ადამიანს და ჩვენ ერთი მდიდარი ადამიანის იმედზე ვართ, ეგრე გამოდის. ისე დადგა რომ თითქოს ივანიშვილი რო არ არაფერი არ წდება. შენი კანალიზაციას ვერ გაიყვან შენ სეზონში, ესე ვთქვა რა, ივანიშვილმა უნდა გადაწყვიტოს. უნებია ბატონო ბიზინა კანალიზაცია ამიყვანო თუ არა? და კი. ეგრე ხო დაი წარმოიდგინეთ, აი რადონეზე არის ყველაფერი დასული. და სახელმწიფო არ მუშაობს სტატისტის როლს ასრულებს. აი ეხლა იტყვით, როგორც იტყვის ადამიანი რა გვინდა საგარეო საქმეთა სამინისტრო ასოფლის მეურნეობის სამინისტრო, მაინც არაფერს არ წვეტავენ და რა აზრიათ მაგაზე ფულის ხარჯვას, ხო? მაგიტომაც ვამბობ, რომ ეგ რო არ იყოს, უნდა ჩამოყალიბდეს სისტემა. სისტემა უნდა იყოს ქვეყნის განვითარების გეგმა არ არსებობს, ბატონო დავით. მე იმას გეგმავთ ელემენტარულ რაღაცებზე საუბრობთ ახლა კი, მაგრამ ელემენტარულად ეს ყველაფერი რო დაალაგო, ჯერ ქვეყნის განვითარების გეგმა ხო და ხედვა ხო უნდა ჩამოაყალიბოს. როგორ ეკონომიკას აკეთებ, როგორი სასგანაცლების სისტემა შეიძლება მე ამ ეკონომიკას, როგორი სოფლის მეურნეობას შეიძლება, როგორი თავდაცვა გჭირდება იმ გეოპოლიტიკური გამოძახებიდან, რაც გარშემო არის ჩვენთან. შესაბამისად, როგორი უსაფრთხოების სისტემა გჭირდება, ან როგორი სადაზვერვო, ან როგორი საგარეო საქმეთა სამინისტრო, რა პრიორიტეტები, რა ის არის საფრთხეების შეფასება ბოლოს როდის მოხდა? 2012 წლის მერე ფონის საფრთხეების შეფასება საქართველოში არ ჩაუტარებია და უშუალოდ საბჭო საერთოდ შეკრებილას ამის განსახილველად. ბატონო, ბოლო წლების მანძილზე. ოდიშ გიხდით, მაგრამ აი მე უნდა ვთქვა რა ის იმას რასაც ვფიქრობ. მე არ ვიცი საერთოდ უშიშროების საბჭო რატო გჭირდება. ასეთი ლოგიკით მაშინ თუ არ გჭირდება საგარეო საქმეთა სამინისტრო, რაში გჭირდება უშიშროების სამინისტრო? ყველაზე დიდი მტერი დღეს ქართული საზოგადოების და ხალხის იმ რა თქმა უნდა შრომელ მოქმედი მასის, ასე ვიტყვი, არის თვითონ საქართველოს ხელისუფლება და ფსევდო ოპოზიცია. არანაირი ჩვენი მეზობელი, რომელსაც შეუძლია დღეს მოახდინოს ჩვენი ტერიტორიის ანექსია, გამერწმუნეთ, მე 100%-ით უფრო ლოიალური იქნება ჩვენი საზოგადოების მიმართ, ვიდრე დღეს დღევანდელი ხელისუფლება და დღევანდელი ოპოზიცია.
არა იმიტომ რომ მათ შეიძლება ჩვენი საზოგადოების წევრები უყვარდეთ, არა. იმგენმა იციან დამოკიდებულება მშრომელ მასასთან და იციან რომ თუ მშრომელ მასას არ მიეცი მინიმალური თავის ის მშრომელი მასა აღარ იქნება და ვეღარ მოგემსახურება. და დღევანდელი ხელისუფლება და დღევანდელი ოპოზიცია აკეთებს ტოტალურ ექსპლუატაციას ჩვენი საზოგადოების. ამათ უნდათ ამას ამ განცხადებას არ ვაკეთებ მარტო ემოციურ ფონზე და ემოციურ სიტყვებად, არა. ჩვენი საზოგადოების გამოყენება მიდის როგორც ტუალეტის ქაღალდი, სა თუნდაც მერე არ იყოს. თუნდაც ერთჯერადი იყოს და აი ამერთხელ მოვიდეს ბიძინა და შემდეგ რაც უნდა ის მოხდეს. აი ესეთი ინერციით და ესეთი ტონით მიექანება დღეს მთელი საზოგადოება, არავინ არ სვამს კითხვებს, თორე რა თქმა უნდა, უშიშროები საბჭო კერა, მე თუ მკითხავ საერთოდ კითხვა დასასმელი, როგორი სახელმწიფო უნდა გქონდეს ჩვენ? საერთოდ რატო გავაუქმეთ რესპუბლიკური მოწყობის სახელმწიფო? ესეც საკითხავი არის, ან ვინ გააუქმა, ვინ ჩაიდინა ეს ყველაფერი? და მე ჩაიდინა, ვიცით ვინ ჩაიდინა. ხო, ვინც ჩაიდინა, ყველამ კარგად ვიცით და რა ვიცი, რესპუბლიკა შეთაშორის ლათინური სიტყვაა ძველ რომში, ამას რა ვიცი, რომი დღევანდელი ამერიკის შეერთებული შტატები, ეს არის ანტიკური რომი, ოღონდ დღეს რო გადმოიტანო დღეს კარნახოს თემსოფლიოს თავის პოლიტიკას, როგორც ამას აკეთებდა რომის იმპერია, ხო? და არ მინდა ახლა დავიწერო ისტორიაში, მაგრამ რესპუბლიკა ეს ლათინური სიტყვა და ნიშნავს ყველა საქმეს. კი. ქავეტრიაკოვის საქმეც არის, დავით ნემსაძის საქმეცა, პლატონას საქმეცა, ჯუმბერას საქმეცა. და თუ მე ისეთი სახელმწიფო მაგ რომელიც ჩემი საქმე არ არის რიგითი მოქალაქის, ხო? თუ იმ ჯარში სამსახური არ არის ჩემი საქმე, თუ იმ გადასახადის გადახდა ჩემი საქმე არ არის, მაშინ ვისი საქმეა ეს სახელმწიფო? აი მე ვფიქრობ, რომ კარგი ამ ყველაფერზე ლაპარაკი, მაგრამ უნდა დაუსვათ ზოგადად ქართველებმა კითხვა, როგორი სახელმწიფო გვინდა ჩვენ. მე ვფიქრობ, ვალან დავით, აი 95 წლის კონსტიტუცია, რომელიც იყო მიღებული, ეს იყო საუკეთესო გამოსავალი საქართველოსთვის. დაბალანსებული საპრეზიდენტო და საპარლამენტო, ასევე სასამართლო ხელისუფლება. მეორე საკითხია, როგორი იყო რა ტიპის ადამიანი, მაგრამ თვითონ კონსტიტუცია იყო ფენიერი. პარლამენტი აკონტროლებდა ბიუჯეტს სრულად და ministrები მე მახსოვს გადიოდნენ და კითხულობდნენ იმას, რა ქვია, აპარებდნენ ანგარიშებს პარლამენტს. ნებისმიერ დროს, როცა გამოძახებდა პარლამენტის თავმჯდომარე და ეს იყო ბწყინვალე კონსტიტუცია. ის რაც გააკეთა სააკაშვილი და ნაციონალების ხელისუფლება, გაამტკიცა ივანიშვილმა. რატო? იმიტომ რომ მხოლოდ ნაძირლებს შეუძლია ასეთ სისტემაში შესვლა. იმიტომ რომ წესიერ ადამიანს ვერ არც პოლიტიკაში მიასვენინებენ, ასე თქვათ რა, გლეხურად რო ვთქვა. არც ფულს მისცემენ და ყველანაირად შეუწდებიან გაისაქნა, გაანეიტრალონ. ბატონო, თუ ძალიან სერიოზული დახმარება არ მიიღე გარედან ან საიდანღაც, რა ქვია, რომელიც შეუძლებელია. მაგიტომ ეს საპარლამენტო სისტემა ასეთ ეკონომიკის პირობებში, საქართველო რომელშიც არის დღეს, ეს არის უბრალოდ აი ნაძირლების და შარლატანების, ესა რა ქვია, ეს თავშეყრა. ყველანი ერთად როაივო, ყველანი ერთად. მე პარლამენტში 20-90% ვერაფერს ვერ წვეტავს, ან არ წვეტავს. ერთი მითხარით ახლა მე აიღეთ 20-ნებიდან ერთი 80%-ის ადამიანი ჩამოთვალოთ და გავაკეთოთ, რამდენი საკანონმდებლო ინიციატივა გაუკეთებია თითო პარლამენტარს? არც ერთი. 1-2 ადამიანი აქტიურობდა. ყოველშვილი კობახიძე აქტიურობდა. დინარაძე აქტიურობდა, მაგრამ ხელისუფლება მხრიდან. ოპოზიციაში 2 ადამიანია, სპეციალის გოცირიძეც აქტიურობდა. აი თითებზე 4-5 ადამიანი რაღაც საკანონმდებლო ინიციატივებს აკეთებდა. დანარჩენები ისთან ისე რა ქვია რა, ფულს რაში უხდი, კაცო, როგორ ახლა მე ეს ჩათვალეთ, რომ მოსახლეობა უხდის ფულს არამზადებს არაფერში. ბატონო გოჩარა, დიდი ბოდიში თქვენთან, მაგრამ ეს რა ვის თხო აქტიურობას? ვიღაცა დაჩი ბერაია? მაგრამ აი ახლა გეტყვით. არა, სწორად უკაცრავ კაცის ჰაბიტუს სახეზე, აი ხო არსებობს იმაში რა, კაცი რომელსაც ძალიან უყვარდა ლიტერატურა, ესე დადგმა რო არის.
აი შეხედეო კაცო სახეზეო და ვიში გამცვალაო და სახეზე აწერიაო გავძეხიო რა. შეიძლება დაჩი ბერაიას აწერია სახეზე გავძეხი, მაგრამ ფალოსი როა სახეზე ხო აწერია. კი, აწერია ალბათ ასეთი არის. ერეგირე აბადიეთ, მაგრამ ასეთი ერეგირებული ადამიანები იქ მოყვანილია, იქ დასმულია. იცით რატო არიან ისინი იქ დასმული? კანონ პროექტების მისაღებად კი არ არიან იქ დასმული. ვიღაცამ ბიძინ, აი მეორე მხრიდან, მეორე იარუსიდან, რაღაც ოპოზიციას რო უძახეს თავისთავად, ბიძინა ივანიშვილზე რამე ცუდი რო თქვას, ეს საბჭოთა კავშირის დროს რო იყო, შუა ომის დროს რო გადაკრავდა, ზასტალინი უზაროდინაო და შეუარდება, აი მაგიტოა მაგნაირი ადამიანები იქ მოსული და ვინც ის მოიყვანა იქ და დასვა, იმას უნდა მოეთხოვოს პასუხი და არა ვიღაცა აი ახლა მაგეწონა საპარლამენტო ვარონდავით, აი საპარლამენტო მარცხს არის, საპარლამენტო სისტემა მაშინ გაამართლებს საქართველოსში, თუ ეს საპარლამენტო სისტემა იქნება არა პროპორციული ვიღაცა ჭიკლასის და შარლატანების პარტიების, არამედ მაჟორიტარული სისტემა იქნება 100%. ნებისმიერი პარტიიდან შეიძლება იყოს, მაგრამ მაჟორიტარული. ამ შემთხვევაში ხალხი ის ირჩევს კონკრეტულ ადამიანს. და ეხლა თქვენ, როგორც არ უნდა ის იყოს, თქვენ ხედავთ მარტო 2-3 ადამიანს ტელევიზორში, რომელიც გაჟალაპარაკობს. და იმის უკან ვინები არიან, რა განათლება აქვს, რას წარმოადგენენ. რო შეეკითხო ეხლა ოპოზიციას მაგალითად, კი მოდიხართ, მაგრამ აჩვენეთ თქვენი კანდიდატი ვინ იქნება საპრემიერ-მინისტრო. ვინ იქნება თავდაცვის მინისტრი, შესაძლო ვარიანტი, ვინ იქნება სოფლის მეურნეობის მინისტრი. მოდი გავაკეთოთ დებატები მათ შორის. აბა რატო? აი ეს დებატები არავის არ უნდა. დებატებს არ არის. ხო, იმიტომ რომ ერთ ხარეზეც უტვინოების ხედავ და მეორე ხარეზე იმadze მეტი უტვინოები კიდე და ეს ხო გამოჩდება? ვერ წარმომიდგენია, მე ვერ წარმომიდგენია, რომ დემოკრატიისკენ მიდიან გასაგები იძახიან დეკლარირებულ დემოკრატიისკენ მიდიან. ნებისმიერ ქვეყანაში, აი მაგალითად საფრანგეთში, ნებისმიერი პოლიტიკოსი, რომელსაც აქვს იმის ამბიცია, რომ საზოგადოების უსაფრთხოებაზე აგოს პასუხი ან იყოს გამოწვევის სიმაღლეზე, ხო? ვინმე ბრალი რო დადოს ქუჩიდან? ვინმე ჩოვლებრივმა მოქალაქე? აი ისეთ მძიმე საკითხებში თუნდაც როგორშიდაც ახლა მევდებ ბრალს იმას ნებისმიერ ნაცან ქოც დეპუტატთან. აიცით რა მოხდება? ან ამაზე პასუხს გასცემს ოფიციალურად, ან შედგება დებატები ამის შესახებ. ან წინააღმდეგ შემთხვევაში აღიზრება მასე სისხლის სამართლის საქმე და ცირისწამების გულისთვის იმ დედასუტირებენ იმ მოქალაქეს. მე რა ვერ გამიგია, იცი? დაწყებული 24 საათი აი ამათ გინებაში, ლანძღვაში, არა, არგუმენტირებულად, აი მთელი მასალა მიდევს აქ საბუთების, მაგრამ ესე იგი, ყველა იმალება. ამათ რა გონიათ, იცი? დაემაგინონ დედა მთავარია ამ ტრიბუნაზე გამოსვლა, პოლიტიკურ ტრიბუნაზე რეჩის წაკითხვა, ეს გონიათ რაღაცა რიტუალი შამანისტური, რომ ეს არის მარტო პოლიტიკისთვის საკმარისი. არა და ის დემოკრატია თუ გინდა, ის წესი მისი უნდა ცნო. დებატების წესი, ეს არის გამჭირვალობის ერთ-ერთი ბერკეტი. ესე იგი, ერთმანეთში დებატები არ უნდათ. გახარია ემალება იმას, რა ქვია, ხაზარაძეს, ხაზარაძე ემალება ამას, ეს ემალება იმას, ეს იმასთან ლაპარაკობს. ჭორიკანა ქალები რო დაჯდებოდნენ 90-იან წლებში, პადიესდების თავში, ინფორჭომ ჭორბიურო, აი ისე უგავთ დღეს მთელი პოლიტიკა და ამ ხალხმა რა უნდა მოიტანოს სარგებელი საზოგადოებაში? ხო, საკმაოდ ზოგადად არც არაფერი, არც ერთ ხარეზე, მაგრამ და ჩვენ აგვაქვს საშინელი მდგომარეობა ორივე მხარეზე, გინდა ხელისუფლების მხრიდან, გინდა ოპოზიციის მხრიდან, არ არის სერიოზული მიდგომა. ეხლა გეტყვით, აი ფულში გადაიყვანეთ ეხლა. რამდენი იხარჯება ამ საარჩევნო კამპანიებში? და ბოლო ჯამში მივარ, რომ ერთი მინიმუმ ოფიციალურად კი რაღაცა ის არის, მაგრამ მინიმუმ არჩევნებში იხარჯება 100-დან 200 მილიონამდე. ლარა მინიმუმ. და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რამ ხელა ფული უნდა ჩადოს ადამიანმა, წესიერმა ადამიანმა ეს ფული საიდან უნდა მოიტანოს? აი მანდარი ჩართული იქ მაგათ უკან დგანან კაზინოები, ის ამ მე რა ხალხი რა, მედია სივრცე მათია, ყველაფერი მათია, მეტი რა. ვсё, ორჩა გათავდა. ეგენი ერთმანეთში იბრძვიან სალაფავიზე, ვინ უფრო მეტი მივა. ეხლა შენ ჩაიწია ცოტა და მე მინდამსვი, გამიგე?
ხო, მე დამშვი, ახლა მეც მინდა ცოტა. ან რაღაცა ვერ გაიყვეს. აი ეს, აი ეს ამასე მსგავსება ყველაფერი. ბიჭოჩდი, ახლა ჩემი დრო არის. ხო, და ბოდიში და ეს ალაფავი ვისი არის? ეს ალაფავი ჩვენი არის, გამიგე, ჩვენ გქნით ამდოულად. რომ იმ ნაბიჭრებმა დღეს რო გდიან ახლა ხელისუფლებაში და მესენიც კიდე რომლებიც აპირებენ, ანუ როგორც მიხეილ ზადორნოვმა თქვა, იუმორისტი რო იყო რუსეთი, მხოლოდ ორი პარტია არსებობს სინამდვილეშიო, ვინც ჭამა და ვინც ვერ მოასწრო. აი ეს სიტუაცია გვაქვს ჩვენ. კეთახმებით. გავაკეთოთ საბოლოოდ საქართველოში და შევცვალოთ ჩვენი ქვეყანა და მოვაცილოთ ეს ნაბიჭრები ერთის და მეორეს სახელმწიფო მართვას. იმიტომ რომ არც ერთ ძალოს, არც მეორეს, არც ერთს აქ ეკონომიკური გეგმა საქართველოს განვითარების, არც მეორეს. არც ერთს აქ კადრები პროფესიონალი, არც მეორეს. და ერთი და ებრძვის კონსპირაციული თეორიებით ცდილობს ქვეყანაც გაიყვანოს სადღაცას. მეორე კიდე ცდილობს რაღაცნაირად რომ შენ ჩაიჭოჭე და მე დამსვი. საერთო ჯამში კოლექტიური აი ამათ როგორ უნდა ანდო ბატონო დავით, აი ესეთ ადამიანებს როგორ უნდა ისაქნო და მე გვიპირს რატომ არ არის ეს? რატომ არ დაეხმარათ იმ სამხედრო მოსახულის მეუღლეს, სახელმწიფო ანთავებს, სამინისტრო თქვათ, ან რატომ ას არ მოხდა? რატომ არის ეს რომ ექიმის ანაზღაურება არის 700-800 ლარი თურმე და იმან უნდა კარგი ოპერაციები ჩაატაროს დღეღამის განმავლობაში. და რატომ ასე არ არის და რატომ ისე არ არის? რატომ რომ იმიტომ აი ესეთი პასუხი ისმე პასუხი უნდა იყოს იმიტომ. იმიტომ რომ ვერ გავაკეთეთ, არ გავაკეთეთ, არ მივაქციეთ ყურადღება და აქედან იწყება პრობლემები. მათ ყველაფერი გააკეთეს, აი გაყარება სად მოხდა უკვე. თავზე სახელმწიფომ გააყარება ეს არჩევნები ბატონო დავით. ყველა ლაპარაკობს რომ აი ბიულეტენები და ის არავით არის ბიულეტენებს და აი ხმისმიცობის პროცესს საქართველოში არავინ გააყალიბებს ახლა. იმიტომ რომ უკვე გაყალბებული არის. რატო? იმიტომ რომ ძირითადი ოპოზიციური ხმა გასულია ქვეყნის გარედან. და ეს ოპოზიციური ხმა არის მოწყვეტილი ხმისმიცემის უფლება არავის არ აქვს. ვინც ცოტა აქტიურები ვიყავით, ყველას მოქალაქეობა ჩამოგვერთვა. და მორჩა. ამათ გაითავისუფლეს უკვე გზა და ეს ოპოზიცია ახლა რეალობაში ვერც ვერასოდეს დაალაგდება ერთმანეთში, ვერასოდეს დაალაგდება. ხო და შესაბამისად მათ ხმას ნაკლებად მისცემს ადამიანი, ნაკლებად. რეალურად გამოვა რომ სადღაც ოპოზიცია თუ მიიღო 5% ყველა მერთად და 5% ხელისუფლებამ. გამოდის რომ ეს 10% რეალურ ციფრებს ქვეყნის მოსახლეობასთან შედარებით, ემიგრაციის ჩათვლით. მაქსიმუმ 10% აქტიურობს. ბატონო გოჩა, იცით რა მე და გითხრათ, აი ივანიშვილის სანქციები, იცით რა არის? რაღაცნაირი ორპედი სახე უჩანს ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა გვაკვირდებიან დემოკრატიული ქვეყნები საბოლოო ჯამში რა გადაწყვეტილებები იქნება მიღებული, სადამდე წავა ამ კაცის თამაში რა. მაგრამ ფაქტი ერთია რა, და ეს ფაქტი ისეთია, უკვე ამას მესამე თუნდა ხელისუფლებაში მოსვლა, მესამე თუ მერამე. თქვენი პროგნოზი რა იქნება? აი როგორ მოხდება? და მე ვფიქრობ რომ ზოგადად ივანიშვილი ამ ხელისუფლებას ასე არ დათმობს. მაგრამ რა იქნება შემდგომი ნაბიჯი და რას უნდა ელოდეს მთელი ჩვენი ერი? მე ვფიქრობ რომ თუ ეხლა არსებულ მდგომარეობაში თუ მაგათ ოპოზიციამაც მოიპოვა რაღაც ხმა და მათაც მოიპოვა, შეიძლება გადანაწილდეს ისე რომ ოპოზიციურ პარტიებს ქონდეს მეტი ხმები ოცნებასთან შედარებით. მე ვობ ჯამში. მაგრამ რომელი ოპოზიციური პარტია რომელთან ითანამშრომლებს და რა ისე, მე გეტყვით ბატონო დავით ელემენტარულად, ეხლა მე ვარ მილიარდერი თქვათ არა, აგერ ოპოზიციური პარტია იმზის რაღაცისთვის. მე მივალდა ვეტყვი მას რომ ახა შენ 5 მილიონი დოლარი და იყავი კარგად, ხო დაგეხმარები კიდე რამეში, იყავი ოპოზიციაში, მლანძღე, ყველაფერი და მორჩა. ამიტომ ცნდება ყველაფერი. იმას აუნაზღაურებს ყველა დანახარჯებს, რაც არის
ახა შენ დამატებითი ფული, აგერ ასპარეზი, იმედზე მიდი, იქ მიდი, პირველ რიგზე მიდი, ვილაპარაკე გამოთქვი შენი აზრი ეკონომიკაზე, იმაზე. და მორჩა, ეს ამით დასრულდება ყველაფერი. ხო, ნუ რეალობაში არა, გასაგები. აი, ვითხარით, ბატონო დავით, აიყვანეთ ნებისმიერი პიროვნება, ნებისმიერი პიროვნება, ეხლა ოპოზიციაში აიყვანეთ და აი ახლა მითხარით, აი თქვენ თვითონ შეხედეთ. მითხარით, ვიღაცასა რომ მივა ადამიანი. Ну, ეკნება ჩეკი ან ჩემოდანი ფული, ეს 5 მილიონი დოლარი, ახლა შენ გაჩვენდი და ისაქენი. კი, ლანძღი რაღაცა უღონთ ზომიერად, კონსტრუქციულად ლანძღი. არა იღებს? აიღებს, ახლა საქართველოში გამორიცხულია ვინმე მაგაზე თქვა, მაგი როგორ მორჩა, აქედან იწება ყველაფერი, ფულს. პოლიტიკურმა პარტიამ მინიმუმ ზვიად გამსახურდიას იდეის მიმდევარი უნდა იყოს, რაც გამორიცხული არის და ყველა ადამიანმა, ვინც მოინდომა პოლიტიკასთან რამე შეხება ქონოდა და პატიოსანი და პრინციპული იყო, ყველა ან დაჭერილია, ან მოშორებულია, ან დევნაშია გაშორებული, ან საქართველოს მოქალაქეობა აქვს ჩამორთმეული. იქ იმ თემაში, რასაც ქვია არჩევნები, ხო, ყველა გასწრილია აბსოლუტურად. ეხა ისაც უნდა სხვანაირად გამიგოს, მაგრამ ეგ არა. აი, მაგათთან ერთ ისტორიას მოგიყვებით, ერთ ისტორიას მოგიყვებით, ერთი ეს იყო 80, ეს იყო გახსოვთ მაშინ ლეიბორისტები და ნაციონალები და ისინი თბილისის არჩევნებზე რო იყვნენ. კამერა საპარლამენტო არჩევნებზე რაღაც მაშინ სააკაშვილი იყო სამოქალაქო კავშირის თუ აღარ მახსოვს რა იყო მოქალაქეთა კავშირის ხო მოქალაქეთა კავშირის ლიდერი იყო სააკაშვილი ხო და ისდნენ ეს ლეიბორისტის ლიდერი ბატონი სააკაშვილი და ერთ-ერთ კაფეში უნივერსიტეტთან მაღლა იყოფდნენ ხმებს შენამდენი მეამდენი გამიგეთ აი ეს სიტუაცია დარჩა დღემდე ხო ნუ ახლა ეს იაგო ხუჩიები და ეს ირმაინაშვილები და ეს ეგრეთ წოდებული გოშიამორგოშიები და ესენი ყველა ივანიშვილს ناقედი ყავს წინასწარ როგორც ოპოზიცია ხა გადაიანგარიშებს გადმოიანგარიშებს მაგრამ იცით მე სხვა რაღაცას ვამბობ დაუშვათ და ესეთი ფსევდო ოპოზიციით და იქეთ რადიკალური ოპოზიცია და ფსევდო ოპოზიცია ეს სხვა სახელები მე არ შეიძლება უწოდო ამათ მოვიდა რა ესენი სათავეში. ხო ამას ხო შეხედავს დემოკრატიული ქვეყნები, რომ ეს ის არ არის, რაც უნდა იყოს, რასთანაც კავშირი უნდა კონდეს ამათ რა. ანუ მოხდება ამათი სახელმწიფო სანქცირება თუ მოხდება საბოლოო ჯამში. ეხლა გეტყვით რა მოხდება სინამდვილეში, საქართველოში მოხდება რამოდენიმე კაპიტალის გაერთიანება, იმიტომ რომ ვიღაცა არის კაზინოების ბიზნესში მაგალითად, ეხლა არ ვიცი 52 მილიარდი არის ბრუნავს, ხო? კაზინოების ბიზნესში საქართველოში. იქ არის სხვადასხვა უკვე ჩამოყალიბებული ბიზნესები, გინდა უძრავ ქონებაში, გინდა ესა. ესენი ნენა ნომენკლატურები, ეს ბიზნეს ნომენკლატურები ნენა ერთიანდება და მაგათი დაფინანსებული თუ იქნება რომელიმე პარტია, რომელიც უკვე ერთმანეთს გაუწევენ ანგარიშს. აი ეს მოხდება, მეტი არაფერი ვაზონ დავით და ბიზნესები, ანუ ელიტა იქნება სულ და ხალხი იქნება სულ მონობის იმაში. ფეოდალი მოხდება. კი, კი. რა თქმა უნდა, მაგიტომ თქვენ იმას ჩვენ თუ გვინდა რაღაცა შევცვალოთ, ერთადერთი რა არის, რომ ემიგრაცია აქტიურად ჩაერთოს პოლიტიკურ პროცესებში, მაქსიმალურად აქტიურად. ეხლა ყველანი არ არიან თლად, არც ოპოზიციაში, არც ხელისუფლებაში, თლად ისენი რა ქვია, ფიქრობენ ზოგი მომავალზეც ფიქრობს. ეხლა კი არის 2-3% დარჩენილი ეგეთი ადამიანები, მაგრამ ის ადამიანებიც ფიქრობენ, მაგიტომ გამოყენებაა საჭირო, ემიგრაციის აქტიურობაა საჭირო. და მხოლოდ ასე შეიძლება რაღაცა ნელ-ნელა ნაბიჯნაბიჯ შეიცვალოს. არა რევოლუციური გზით. რევოლუციური გზით ყველაფერი დაინგრევა. ამიტომაც ეს პროცესი წმდროში იქნება გაწევილი. ხო, გოჩა, მე თქვენ ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ მე მაგ ამ მიმართულებით ჩემი ხედვა, მაგ შიშები რევოლუციის რო აი რევოლუცია არ მოხდეს და ოღონდ ნაცი იყოს და ოღონდ ქოცი იყოს, თუნდაც და ნელა გადავიდეთ ამ პროცესებს მე ვერ უყურებ რეალურად იმის შესაძლებლობას, რომ ემიგრაცია ჩაებას ამ პროცესებში, ჩაებას რა თქმა უნდა სუფთად თუ ანუ გულისხმობ იმას, სადაც ივანიშვილს შეუძლია იყიდოს ოპოზიცია, ისევე შეუძლია იყიდოს ეგრეთ წოდებული ემიგრაციული ფენები და რეალობაში საქართველოს არც ერთი მიმართულებით დიასპორა არ აქვს, საქართველოს სომხეთი არ არის და აბსოლუტურად სხვანაირი განცდა ქართველ კაცს ემიგრაციაში მყოფს
ერთიანობის მიმართ. მაგ კიდე ცალკე პრობლემებია, გამიგეთ? ამიტომ ივანიშვილი შეუძლია ნებისმიერ მომენტში ესე დიასპორები, დიასპორებად წარმოქმნილი თავისი კუკლები იყიდოს აქედან და დაიწყოს საბოტაჟის პროცესი მაგ მიმართულებით. მე მაგ ესეთი შეხედულება ამ ყველაფერზე, ჩვენ გვჭირდება ტოტალური ცვლილებები. ცვლილებები როგორც სასამართლოში, ცვლილებები როგორც ეკონომიკაში, ცვლილებები როგორც კონსტიტუციაში და ტოტალური ცვლილებები არ მოდის აი ესეთ გადასვლებზე. როცა გიწევს პარალელურად ბრძოლა იქეთ დრაკონთან და პარალელურად შენ უნდა ათანხმო ამდენ სუბიექტთან. ეს შეუძლია მხოლოდ ამ მხოლოდ შეცვალოს ტოტალურმა სოციალურმა რეალობამ. კი, ესეც მართალიზანდებით ხო, დავით? კი, საჭირო ალბათ ესეც არის საჭირო. მე უბრალოდ გამოთქვი ჩემი აზრი იმაზე, რომ ეს დროში, ეს იქნება დროში გაწევივი. რა თქმა უნდა, შედა. მე თქვენას პატივცემ. დედასწა იმის თქმის არ იყოს რა, შეიძლება მე თქვენ ვოლტერს ეკუთვნის ესეთი სიტყვები, შეიძლება მე თქვენ არ გეთანხმებოდეთ, მაგრამ სიცოცხლეს მიწევ იმის გულისთვის, რომ თქვენი აზრი და შეხედულება იქნას დაცული და გამოხატულიო, მაგრამ უბრალოდ რა არის, ცით იმდენად ვერაგები არიან ესე. ამათ თუ უშველის მარტო ბრუტალური ტოტალური რევოლუცია და ჩაუშესყუს მეთოდი ხანდახან ფიქრობ რა. ну ეგაც შეიძლება გამართლებული იყოს, მაგას უკვე აღარ ვიცი, იმიტომ რომ რეალურად ეს ელიტების ომი არის ახლა საქართველოში, მეტი არაფერი. ელიტები ომობენ, ესე იგი როგორც ასე თქვათ, ძველ ინდურ ჩანაწერებში ღმერთების ომი მიდის და ჩვენ კიდე კარტოფილს ვეძებთ, რომ საჭმელი გქონდეს, მეტი არაფერი. აი ეს არის რეალური სიტუაცია. ხო და ეს რო შეიცვალოს, ახლა მეორე მხარეს არის კიდე ჩვენ საგარეო მიმართულებაზე არავინ არ საუბრობს, აი მაგალითად არავინ არ საუბრობს აფხაზეთის პრობლემა როგორ უნდა იყოს მოგვარებული. სამაჩაბლოს პრობლემა როგორ უნდა იყოს მოგვარებული. რა გეგმა არსებობს? არის დეკლარირებული გეგმა, არის არ გაღიზიანების პროექტი, სხვათაშორის არ გაღიზიანებს გაღიზიანების იმაზე ჯერ კიდე 2014-ში გავაკრიტიკე ხელისუფლება, როცა 82-ა მოკლეს იმაში, რა ქვია, ზუგდიდში რო გადმოვიდა რაღაც აფხაზი მკვლელი და მოკლა ჩვენი მოქალაქე, ხო? პირდაპირ რა და მე გადავიდა უკან. წესიერ სახელმწიფოში იმ ადამიანს არავინ არაცოცხლებდა აქამდე და იჭერდა და ან ჩასავდნენ ციხეში, ან გაანადგურებდნენ ფიზიკურად. ხო და აი როგორ შეიძლება ასეთი ადამიანები როი რა ქვია ჩვენ უნდა შევარჩიოთ ვინ ვის ვირჩევთ, ხო? ძალიან მნიშვნელობაა, აი მაგალითად მოსკოვს ვინ შეუძლია დაელაპარაკოს რომელ ადამიანს ოპოზიციიდან. აი თქვა ჰიპოთეტურად ავიღოთ, ოპოზიციამ გამოიმარჯვა. რომელი ადამიანია საქართველოსში ოპოზიციაში გამოცდილი, რომელსაც შეუძლია დაელაპარაკოს ღირსეულად, არა თავდაწეული, რომელსაც არანაირი ბიზნესები და ისინი არ აერთიანებს, რა ქვია, ფულადი რაღაც ინტერესი რუსეთთან, მოსკოვს ღიად. ან მაგალითად ბრიუსელს ვინ შეუძლია დაელაპარაკოს, რომ ჩვენი ასოცირების ხელშეკრულება არ გაუქმდეს და რაღაც ის ბენეფიტები თუ არის რაღაცა ეკონომიკაში, რომ ის მოდიოდეს. ან მაგალითად ბრიქსი, მე ჩავიხედე ახლა ბრიქსის ქვეყნების იმაში ეკონომიკური საკითხები, ჩვენ ბრიქსის ქვეყნებთანაც გვაწყობს ურთიერთობა, ასოცირებული, არა უმეტესი, ასოცირებული საკმარისი, რომ ჩვენ ეკონომიკას თუ ადგება, ჩვენ ყველანი უნდა გამოვიყენოთ, ხო? მაგრამ ამაზე ვინ დაელაპარაკება ამ საკითხებზე? სამხედრო თემაზე, სამხედროა თქვა ჩვენ რაც გვეხება უფრო ახლოს, რაც არის სამხედრო საკითხები, აღშენებლობა, განვითარება. როგორ ჯდება ამ საერთო ქვეყნის განვითარებაში? ამ ქვეყნის განვითარების გეგმა ეკონომიკური თუ არსებობს და თუ არსებობს, სად არის? სად არის ის მაკრო და მიკროეკონომიკური მაჩვენებლები, რომლის დაყრდნობაზეც დაყრდნობითაც შენ უკვე რაღაც პროგნოზებს აკეთებ, თუ როგორი უნდა მოხდეს ეკონომიკის განვითარება შემდეგი 20 წლის მანძილზე. და ეს ვინ უნდა შეათანხმოს მსოფლიო ბანკთან და საერთაშორისო სავალუტო ფონდთან? ანუ ვე გაეროსთან. აი ეს ადამიანები, ეს კატეგორია ადამიანები თუ არსებობენ საერთოდ და იმათ თავში რა უყრია? ეხლა მეც მინდა აგერ ჰიუსტონი, აგერ აქვე არის კაცო, მაგრამ ეხლა რამდენიც არ უნდა ვირბინო, იქ ასტრონავტად არავინ არ დამნიშნავს და გამიშვებს ეხლა, რომ დედამიწას გადავხედო ზემოდან. და ეხლა ასას თქვენ იდეალური ვარიანტია, მე აბსოლუტურად გეთანხმები თქვენ მაგაში, მაგრამ მაგ არის ერთი დილემა. ჩემებურ ოპონირებას გავწევ თქვენ აზრთან.
სწორად თქვა პლატონმა, გამაჩიბადება, ჭეშმარიტება და ასეცა. ესეთი გეგმა რო არსებობდეს უკეთესი სახელმწიფოსთვის, თქვენი პოზიცია არის უკეთესი სახელმწიფოსთვის. მაშინ არ უნდა არსებობდეს ის ნაცია, ეს კოცია, ის პროცია. იცით, მაშინ უნდა იყოს ერი ინდონეზია შეთანხმებული, რომ პოლიტიკად კი არ უნდა იყოს და პოლიტიკურ პარტიებად ქცეული უკეთესი სახელმწიფოსთვის. არამედ იქ უნდა იყოს ერში ისეთი თანხმობა, რომ პარტიულ კუთხობრივ მნიშვნელობას არ უნდა აქცევდნენ ყურადღებას და რა დღეს მართალია, მართალია. უყურებ მე, პოლიტიკა მიდის არა იმისკენ, რომ დაახლოება, სინთეზირება, შეწყობა მოხდეს ერთმანეთში, არამედ განზიდვა, დაპირისპირება, შუღლი, დაბრალება, საოცარი რაღაცეები მესმის ბოდიშვი უნდა თქვა რა. ამას წინათ მოვისმინე უშიშროების სამინისტრომ გააკეთა განცხადება, რომ ახლაო შეიძლება ვიდეოები და რაღაცები დამონტაჟდეს და გამოვიდდესო და ჩვენო ინფორმაცია გვაქვს ამ ყველაფერზე, რომ პოლიტიკური წრეებიდანო კეთდებაო. ანუ შუღლი ჩააგდო რა, ჩაულებრივ, როგორც ორი კანან დედაკაცი ჩადებს რაღაცას. ბიჭო, უშიშროების სამინისტრო ხარ, ამის დედავატირე, იმაზე თუ გაქვს ინფორმაცია, რომ ესეთი რაღაცა მზადდება, იმაზე თუ გაქვს ინფორმაცია, ვინ აკეთებს, როგორი შინაარსის ვიდეოები მზადდება შუღლის და ეროვნული იმის წაკინკლავ, გამოდი და გააკეთე რეაქცია და დაიჭირე ეს ხოლმე. ისე ბატონ დავით, აი ახლა მაგას გამახსენეთ, ეს რო უყურებს, ესე იგი გამოვიდა უშუების სამინისტრო, ჩვენ გვეუბნება მთელი ოპოზიცია, ეს არის აგენტურა დასავლეთის ტრები და ჩვენ არ რაღაცა პროექტ, რაღაცა პროვოკაციას ამზადებენ და ჩვენ ეს ვიცით და მზადავართ ახკვეთოთ. ესე იგი გამოვიდა, რომ ეს არის პარტიული უშიშროება და არა ქვეყნის უსაფრთხოება. ის ვალდებულია ის ოპოზიციას დაიცვას, ის სახელისუფლება და სახელმწიფოს, ხო, ყველანი ერთად და იზრუნოს ასე რომ მოქალაქის უსაფრთხოებაზე. ეგეთ განცხადებებს პროფესიონალი სამსახური არ უნდა აკეთებდეს. ეს პრევენცია, ვიღაცა ეტყვის, ეს არის პრევენცია. აი კომუნისტების დროს იყო ეგა. პარტიის წინააღმდეგ ვინც წავიდოდა, იმათ თავებს აჭრიდნენ და იცოდნენ და ისეო. ეს იყო მთავარი ამოცანა ფეხებზე ეკიდათ სახელმწიფო მასში. ხომ ბატონო, ეს იგივე გრძელდება. მიიჩნევთ, რომ დღევანდელი პოლიტიკური ასპარეზი ივანიშვილის დასასრულია, ეს პოლიტიკის, მისი ჰეგემონიის და მისი ავტოკრატიის თუ არა? მე გეტყვით ახლა ივანიშვილი, აი ახლა გეტყვით ბატონო დავით, აი ახლა ივანიშვილი არ არის არც ავტოკრატი, არც ჰეგემონი. კი, ჰეგემონია ფინანსური კუთხით, იმიტომ რომ ფინანსები აქვს, მაგას ვერ უარყო. მაგრამ ივანიშვილი არის შექმნილი, თვითონ შექმნილი საქართველოში, ეგრე იცია. უნდათ რომ ვიღაცა გაამართონ, ის არის მაღლა, ის არის ღურლებს იქით, ის არის ეს და ბოდიში და საჯდომის ლოყვა. ეს რა ვიცი, სისხლშია აქ თუ რა არის, ეს უბრალოდ შექმნილი არის უკვე. შეიძლება ის კაცი არც მონაწილეობს არაფერში ისეთში. მაგრამ ამათ შექმნეს ის თლიანად, რომ ის გააღმერთეს და ის არის მთავარი და ის არის ყველაფერი და მასზე გადაიტანეს პასუხისგებლობა. მე კანალიზაციას არ ვაკეთებ, იმიტომ რომ მან დაბრუ არ მითხრა. გამიგეთ? ანუ მე მასთან გადა მე ხლარ დავასახელე, მყავდა მე მოადგილე ეგეთი, რომელიცაც პერესტრახოვკა თუ არ გაეუარ გაეკეთებინა თავის მოვალეობას ვერ ასრულებდა. იყო ობიექტური მიზეზიც, რომ ესეთი იყო შექმნილი. ანუ ინიციატივა დაჟჯადია. გამიგეთ? ასეთი იჯდა საქართველოში ჯერ კიდე კომუნისტების დროიდან და ხო, ვიღავი შენთვის მიიღე შენი 120 მანეთი ხელფასი და იღავი კარგად, გაანებე თავი რა, ინიციატივა არის ინიციატივა. ანუ ინიციატივა დაჟჯადია. ინიციატივა იმაში, რომ შენი საქმე აკეთო კარგად და პროფესიონალურად, ის რაც გევალება, რა შეიძლება ხელფას, ეს თურმე დანაშაული არის. და ეს ზის ეთყობა საზოგადოებაში. ერთ ადამიანზე არ არის ეს ყველაფერი და ეს შეუძლებელია ერთმა ადამიანმა შექმნას ეგეთი გარემო. შეუძლებელია. ეს თვითონ საზოგადოება ქმნის იმას, რომ აი ბელადი გვინდა. მაშინ იყო ბელადი შევარნაძე და უჩოქეს, რა ვიცი, ყველაფერი. მერე სააკაშვილი გახდა ბელადი, მერე ივანიშვილი გახდა ბელადი და ეხლა კიდე ბელადების ძიებაში ვართ და პატრონების ძიებაში, ზოგი დასავლეთში, ზოგი მოსკოვში, ზოგი ჩინეთში და იმას ვერ უკვირდებია, რომ ჩვენ საქართველოში ვცხოვრობთ და საქართველოა მთავარი და არა ბელადები და პატრონები.
ბატონო გოჩა, ჩვენ დაახლოებით საათზე მეტია უკვე ეთერში რომ ვიმყოფებით, არის დაისვა შეკითხვები აქ თავისთავად. ამის ანალიზს ალბათ მეორე ლაივ ეთერში გავაკეთებთ და მე მინდა რომ მოუწოდოთ ჩემ გამომწერებს და არა მარტო მას, ვინც მიყურებს, გამოიწეროთ ეს ჩემი სოციალური გვერდი YouTube-ის ეს პლატფორმა, ვინაიდან აქ გვაქვს ჩვენ იმის საშუალება, ურთიერთობა გქონდეს საზოგადოებასთან და გავცვალოთ ის აზრები, შეხედულებები გეოპოლიტიკურ, ეკონომიკურ თუ შიდა უსაფრთხოების პრობლემებზე. ამავდროულად მე სანამ გავიდოდეთ ჩვენ ეთერიდან, მე მინდა მოგმართოთ თქვენ აი ბოლო სიტყვით რომ მიმართოთ საზოგადოებას, ძალიან აღფოთებულია ახლა ეს ეგრეთ წოდებული პროევროპელები რა, ასე ვიტყოდი, ლიკუეთ სტრანიცა სტალიცა გრუზიი ფეხბურთის თამაშის დროს რო იყო საბჭოთა კავშირში კომენტატორი რო გადმოსცემდა ესე, აი დაახლოებით ისეთი აგზნებულები არიან ამ პოლიტიკური არხებიდან და გულახდილად დეტავი არ ვცხოვრობდი აქ და არ უკურე არ ვიცოდი, მაინც ევროპა რა არის და ევროპული საზოგადოება და ევროპული განცდები და შეხედულები დებები დემოკრატიაზე და თანაცხოვრებაზე და მეგობრობაზე და ზოგადად პოლიტიკაზე რა. და აი მაინც თქვენ ამერიკაში ხართ მაგ და ამათთვის ამერიკიდან ამოდის მზე და რას ეთყოდით ამ გაჭირვებულებს? აი ხო გიყურებენ ახლა, იმიტომ კი არა რომ ნაცი ვარ ან ხოცი ხარ, არ ქართველები ვარ ჩვენ ჩვეულებრივ, ხო? რას ეთყოდით ამ ადამიანებს, რომლებიც იმყოფებიან აი ევაკუაციის და აგზნებადობის უკიდურეს სხვა უკიდურეს ფაზაში? აი რას ეთყოდით ამ საცოდავებს? ну პირველ რიგში უნდა გამოვიდნენ იმიდან რომ თუ ეს ახლა პოლიტიკურ არჩევნებს და მომავალს პირველ რიგში უნდა იფიქრონ ჩვენ ქვეყანას. არავით არის ამერიკა, არავით არის ევროპა, ან რუსეთი, ან თურქეთი, ჩვენ რა გვინდა? ანუ შენ რა გინდა, ეს არის მთავარი. შენთვის და შენი ოჯახისთვის, ხო? შენ რა გინდა პირველ რიგში? შენ თუ არ იცი შენ რა გინდა, მე საიდან უნდა ვიცოდე? მაშინ მე რატომ თქო პასუხს? რატო რატო ხარ ცუდად, ხო? აი ეს ჩვენ უნდა ყველაფერი აქედან და გამოვიდეთ. მნიშვნელობა არ აქვს ევროპაში რა სიძახიან და ევროამერიკაში რა სიტყვიან. თავარია შენ დააფიქსირო, მე მინდა ეს, მე მაქვს ამის ლეგიტიმური უფლება, მე ეს მინდა, ასე განვითარდე და ამა უნდა და ეს თუ არ არის განსაზრული, ჩვენ ყოველთვის ვიქნებით ასე მდგომარეობაში. ანუ კონცენტრაცია არის გასაკეთებელი ქვეყნის მომავალზე, საკუთარ თავის მომავალზე. შესაბამისად, ვინ რა სიტყვის მაგას მნიშვნელობა აღარ აქვს, ბატონო დავით, თავარია შენ რა გინდა? ევან ბროი საქართველოს მომავალ შემთხვევაში. და ევროპაში კი აკეთებენ განცხადებებს, აქაც აკეთებენ განცხადებებს და ისა და მე აქაც ველაპარაკები ამერიკელები მყავს ახლა ნაცნობები, მეგობრები და ვეუბნები კაცო, ჩვენ დავხარჯე, ჩვენ ჯარისკაცები დაიღუპნენ, ჩვენ მონაწილეობდით იქ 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 და ბოლო ჯამში ჩვენ რა მივიღეთ? ვიგითავფეხი, ხო? ხო და პასუხი რა იყო, გეტყვით? არც არაფერი მოგითხოვიათ, ხო? სწორია. ხო და არც არაფერი მომი მართალია. ნუ ჩამოდიოდნენ და ნიქსონის ცენტრში ფეხიფეხ გადადებული, როგორც აი ესე ვთქვათ, დიდი დიდი ტვინი რო გადმოზდი თავიდან და რუსეთში დემოკრატია არ არის, ადამიანებს კლავენ. შემი გეკითხება კაცო რუსეთში რა არის იქ? შენ შენ თავს მიხედე მაგის და დავატირე. აი ბოლოს და ბოლოს აი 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 ნერვები მოგეშლება მაგაზე. ეს მიდიო და წლების მანძილზე მიდიო და ეს დიდი ბოდიში რა. აი ეხლა უნდა ვთქვა ეს ძალიან ძალიან სერიოზული ლაკმუსის თემა ანთეთ აი ამ დენი უტვინოსთვის და ალბათ ეს უნდა ვთქვა აუცილებლად რომ 2 მილიონი ევრო დახარჯა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ ალაფუშეტების მოწყობაში გასულ წელს 2 მილიონი ნახევარი ევრო და რა თქმა უნდა ეს ალაფუშეტები მზადდებოდა იმაზე რომ რუსეთში დემოკრატია არ არის. ხო და მე მინდა ნებისმიერ ადამიანს, აი ქართულ ჩვეულებრივ ადამიანს, ვისაც აკლია შვილზე მისატანი პურის ფული იქნება, караკის ფული იქნება თუ რაღაცა, უნდა იცოდე რა. უნდა იცოდე. თუ შენ მიზან მიმართულა და არ მიგყავს ამათი საქმე სამოქალაქო და სახელმწიფო პასუხისმგებლობისკენ, შენ ჩვეულებრივ თანამონაწილე ხარ შენი უბედურების რა. რუსეთში კი არა და აგერ საკუთარ ქვეყანაში ვერ შეგიცვლია დემოკრატიის საქმე და რუსეთში რასის.
არის ასეთი აზრევიც, არის ასეთი აზრევიც, რომ აი რუსეთს როგორ შეიძლება დაელაპარაკო კიდე ის ესე. აი კი, აგერ გაკეთე ესეთი. ტერს, ტერს უნდა ელაპარაკო, ბატონო. ტერს უნდა ელაპარაკო. აი უკრაინა და რუსეთი დღესაც დიალოგი მიდის, კულისებს მიიღვა. დღესაც მიდის გული არ შეჩერებულა. ხო, მაგიტომაც ეს მნიშვნელოვანია დიპლომატიური კანალი ყოველთვის უნდა იყოს. სასაუბრო თემები ყოველთვის უნდა იყოს, გამოსავალის ძიება ყოველთვის უნდა იყოს, იმიტომ რომ მოგწონს არ მოგწონს, ამერიკა დიდი ქვეყანაა, მოგწონს არ მოგწონს, ევროპა დიდი ის არის გაერთიანება, კაცო. და ეხლა მე გეტყვით, ევროპა საქართველოსი წლიური წლის განმავლობაში ღებულობს სარგებელს 5 მილიარდამდე ევროს საქონელ წყიდის საერთო ჯამში საქართველოში. საქართველო ევროპაში რას მიდის? იგივე თურქეთი, იგივე რუსეთი. ჩვენ რუსეთის ტერიტორიაზე ვყიდით რაღაც 100 მილიონის თუ 120 მილიონის ისა რა ქვია დოლარის ღირებულების ღვინოს და სამაგიეროდ ისინი ყიდიან 700 მილიონების მილიონი ქონების იმას რა ქვია, ნუ რაღაცა საქართველოში. და ჩვენ რა აქედა? ანუ ჩვენ უნდა გადავიყვანოთ პრაგმატულ იმაში რა ქვია ეკონომიკურ ურთიერთობაზე. ეს ალაფურშეტებიც უნდა ემსახურებოდეს ისა, რომ ჩვენი ბიზნესები და ჩვენი წარმოებები იყოს წინწაწეული მას ბაზარზე. ზუსტად მე მაგი ვიგულისხმე, მაგაშთა თუ ვიღაცა იქ პურშე ჭამს, ხო, ნამდვილად არა ვარ მაგის წინა ეგი მარ. ხო, აი გეუბნებით რა, თქვენ ძალიან თქვენ ძალიან კარგად მიხვდით რა ვიგულისხმე ყველაფერში და დიახ, ეს უნდა გაკეთდა. თუ ეს გაკეთდა, იმიტომ რომ ვიღაცამ ვიღაცას ქთამი მისცეს, რომ იმან იმაზე არ ატყვას რამე პარლამენტში, ევროპარლამენტში და ამ ну ССС არის როგორი თქვა დაბალი დონის დიპლომატია ხარ არის სამინისტროში თქვენ ვერ დამისახელებთ კომპეტენტურ ადამიანს რომელიც მივლენილია ნებისმიერ ქვეყანაში და იცოდეს იმ ქვეყნის ან ტრადიცია ან კულტურა ან ისტორია ან ერის გრძნობებზე კონდეს წარმოდგენა ან სიღრმისეულად ფლობდეს მის მუსიკას მის ხელოვნებას აი თქვენ ესეთ ადამიანს მე საგარეო საქმეთა სამინისტროში ვერ დამისახელებთ რა გულახდილად გეუბნებით ამას კარგი ბატონო გოჩა მე გემშვიდობოთ თქვენ და თქვენ დავემშვიდობებით ჩვენს ყურებს და ვისურვებდი რომ ისევე გქონდეს შესაძლებლობა თქვენთან საუბრის და თქვენთან ჩართვის და განსჯის ამ თემების ამ დონეზე. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო დავით მოწვევისთვის და დაგემშვიდობებით და მშვიდობიან ღამეს ვუსურვებ საქართველოს. კაი, მადლობელი ვარ თქვენთვის რომ თქვენი კატა გაგვაცანით. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას რომ საქართველოში ნამდვილად არის იმის საჭიროება, რომ ამდენ ვირთხაში არსებობდეს ერთი პასპორტიანი კატა. ისე ბაზონ, დავით, ახლა საქმე მოიტანა კატა, ჩემი კატა ფელიქს კარლოვიჩი, უფრო მან უფრო იცის რა უნდა, ვიდრე ჩვენო თავრობამ. ჯერა, და ყოველს ხო გამოიწეროს ეს ჩემი არხი და შემოგვერთეს, კარგად ზანდებოდეთ. კარგად ზანდებოდეთ. გოჩა ვეტრიაკოვი იყო, არის ადამიანი იყო საქართველოს საზღვაო ძალების სარდალი და წლების მანძილზე ის იცავდა ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ღირსებას. გისურვებთ სიკეთეს და მშვიდობას, რაც თავარია. ჭეშმარიტ მშვიდობას და არა ისეთს ქართული ოცნება რო გთავაზობთ. დიახ, დაიხარეთ, დაიხარეთ.